გამარჯობა, სარბიელის პოდკასტის დროა. ცხნელი, რომელიც ფეხბურთელებს ჰოროსკოპის მიხედვით არჩევდა. მამაო, რომელმაც იტალიასთან ბუფონის კარში გატანილი გოლი ვარაუდა. ფორმა, რომელთაც დინამომ 3-0 მოგებული მატჩი წააგო. დღეს ჩვენ სტუმარი თბილისის დინამოს ყოფილი კაპიტანი და ამჟამად ფეხბურთელი გიორგი შაშიაშვილი გახდა. მოდი არაფერი პირველთ რომ მივედი პირდაპირ გეტყვით რომ მარტო მე ვეწერე ფურცელზე არავინ არც ერთი ფეხბურთელი გუნდში არანაირი სტაფი არაფერი არ არსებობდა ფეხბურთული იყო ესა სამდრედიაში თამაში ეხლა რომ ფეხბურთელი ვინც იყო ალტმანი აც ჰოროსკოპებს აქცევდა ყურადღებას მართალია და არ უნდა და შენი დაყენება ჩვენ ალბათ ვიძახდით რომ კინკლაძეს მერე გამოჩდება ვინმე ესეთი მაგარი ან კახაკალაძეს შემდეგ მოიგებს ვინმე სერიას გიორგი გამარჯობა, მოგესალმები ჩვენ სტუდიაში. ახდება ახალი და კარგი. Ну, პირველ რიგში ყველას მივესალმები. გილოცავთ დღევანდელ დღეს, გიორგობა არის. Ну, კარგი და ის ხდება, რომ ხუჭა გვარაცხელია, რომელიც უდიდეს წარმატება მიაღწია დღეს ჩვენ არა მარტო ქართულ ფეხბურთში, მთლიანად, რა ვიცი, მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო გაკვირვებული ამ ბიჭისგან. რომელმაც შეძლო ისეთი რაღაცის გაკეთება, რაც ძალიან პატარა ქვეყნიდან ძალიან იშვიათი არის და რთული არის რომ ამხელა წარმატებას მიაღწიოს. და ეს უდიდესი წარმატება იყო დღეს ჩვენი ქართული ფეხბურთისთვის და ალბათ თვითონ ყვარასთვისაც ესე ვიტყოდი, რომ კიდე უფრო ერთი ნაბიჯი გადაიდგა იმ ვარსკვლავობისთვის, რასაც ნამდვილად იმსახურებს და კიდე უფრო ალბათ უფრო ძლიერ გუნდში უნდა მოხდეს. ეგ მართლა მთავარი მოვლენაა დღესდღეობით ქართულ ფეხბურთში, თუმცა ამას მე მიუბრუნდეთ კიდე და ვისაუბროთ ცალკე ამ ფენომენზე ყარაცხელდეს. შენ თავს რა ხდება? Ну, ჩემ თავს რა ხდება, მე სამტრედიაში ვიყავი, ჩვენ ვიტყვით, რომ უკვე წელიწად ნახევარი არის, რაც ამ გუნდში ვარ, ჩვენ მეორე ლიგიდან დავიწყეთ, ვიტყვი, რომ მიხეილ ხუციშვილი და ლევან ზუხბაიას უფროსობით მოხდა რომ მე დავინიშნე იქ მცნელად, ჩვენ შევძელით და რა ვიცი, მართლა ძალიან რთული მდგომარეობა იყო ამ დროს, როდესაც გუნდში მივედი და ეს ბიჭები ძალიან მაგრა დამიდგნენ გვერდში და შევძელით ისო ჩვენ უმაღლეს ლიგაში გადმოვედით. უმაღლეს ლიგაშიც ახლა რაც შეეხება, იცი თქვენ რომ ნუ ფინანსები ძალიან დიდი მნიშვნელოვანია და ყოველთვის ძალიან დიდ როლს თამაშობს, სულ 10 გუნდი არის და ძალიან რთული არის დიდი წინააღმდეგობა გაუწიო, თქვათ ზედა ეშელონს, როდესაც ფინანსურად ძალიან ძლიერები არიან. Ну შევცვლით რაღაცა გუნდი შეკრება, შევქმნით რაღაცა გუნდი, რომელსაც მიზნები დავსახეთ, რომ თქვათ ამ წელს გუნდი არ უნდა გავარდეს უმაღლეს ლიგიდან, რომ შემდეგ უკვე რაღაც საომავლო გეგმისთვის უკეთესობისკენ წავიდეს. რთული არის, სამტრედია საავს დიდი სახელი არის ქვეყნის ჩემპიონი და მათ ძალიან მალე უნდათ და ძალიან სწრაფად უნდათ, რომ გუნდი თქვათ მაღალ ეშელონში იტრიალოს. ეს ძალიან რთული არის ერთ წელში მოხვედრა, როდესაც გუნდი არის ნორზე. ხო, რა თქმა უნდა, ეს დაშლილი გუნდი, წარმოიდგინე, არაფერი პირველთ რომ მივედი პირდაპირ გეტყვით, რომ მარტო მე ვეწერე ცელზე არავინ, არც ერთი ფეხბურთელი გუნდში, არანაირი სტაფი, არაფერი არ არსებობდა. და პირდაპირ ვიძახე, რომ მიხეილ ხუციშვილი და ლევან ზუხბაიას გვერდში დგომით, ჩვენ შევძელი და გუნდი შევკარით. იყო პრობლემები, რომ სპონსორის სახით გუნდს არაფერი არ გააჩნდა იმ წელს და აი ამ ბიჭებმა შეძლეს, რომ რაღაცა სპონსორი მოიძებნა გუნდში. დღეს არის დაფინანსება, არის, ნუ შეიძლება ითქვას, რომ დიდი დაფინანსება არ არის, მაგრამ ესეც ეტაპობრივად უნდა მოხდეს, რომ კლუბი ნელ-ნელა უნდა წაიწიოს წინ. Ну, ჩემპიონატი რო დავიწყეთ, რა თქმა უნდა, მე პირველი 7 ტურის მერე, 8 ტურის მერე ის შედეგი ვერ მივიღე მაინც, რაც უნდა მიიღო. და ნუ გადაწყვეტილება მივიღე, რომ თქვათ, მე დამეწერა განცხადება, რომ თქვათ, ახალი მსვლელი მოსულიყო გუნდში. ჩავთვალე რატო ეს საჭიროთ, რომ გუნჩი როდესაც რაღაც არ დაალაგდა, დაწყება ცოტა რთულია ჩემპიონატის და ვცდილობდით, რომ ჩვენ ყველა თამაშზე უფრო მეტი წარმატებისთვის მიგვიღწია. კი, ცუდი თამაშები არ ქონდა, შეიძლება ცოტა უიღბლობაც იყო ბოლო წუთზე გაგრასთან წაგება, საკუთარ კედლებში ქობულეთთან 16 კარში დარტყმა ქონდა და ესეთი მატჩი წავაგეთ და ხდება ხო, რაღაცები ხდება და ჩავთვალე, რომ გუნჩი ირდებოდა რაღაცა სიახლე. ეს სიახლე ალბათ იყო, რომ რთულია, მაშინ ფეხბურთელები უნდა შეცვალო ძმელმა და თქვათ თავიდან უნდა დაგეწყო, მაგრამ შეიძლება ამ დროს როდესაც არის გუნდი ჩამოყალიბებული და დაკომპლექტებული, ჩავთვალე რომ რაღაც ახალი ხილი იყო საჭირო, სადაც თქვათ მე დღეს ვთქვი რომ ესე ჯობია, თქო უფროსობასთან მქონდა საუბარი, მით უმეტეს უფროსობას ჩემთვის არც დაუკმაყოფილებია, ალბათ
არის საუბარო კლუბში დავრჩე რაღაცა. ან შეიძლება მიბრუნდე. ხო, ჯერ არ ვარ წასული. ითვლება რომ მე კლუბის წევრი ვარ, უბრალოდ. იმ ფურცელზე წერი. ხო, ფურცელზე წერი არა, კლუბის წევრი ვარ ჩაოლებრივად, რაღაცა გეგმები არის, უბრალოდ არის რაღაცა დასალაპარაკებელი რა, როგორ და რანაირად იქნება. იმიტომ რომ ეს კლუბი მართლა ბევრი გავაკეთეთ, რომ ჩვენ ვერც წარმოედგენ და ვერავის სეზონის წირო, თქვა ეს გუნდი უმაღლესში გადმოვიდოთ. ძალიან რთული პლეი-ოფი ბოლნიში, ბოლნიში როდესაც გასვლაზე გავიმარჯვეთ, ძალიან ძნელი იყო და დღეს სხვა ეტაპი არის ამ კლუბში. მე ვფიქრობ, რომ ეს კლუბი ნენელა უფრო გაიზრდება, უფრო ჩამოყალიბდება და იმ მიზანს მიაღწევს, რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში. ყვავს ძალიან კარგი ბევრი ახალგაზრდა ფეხბურთელიც, არიან გამოსტილი ფეხბურთელებიც, ამას შერწყმა ცოტა დრო ჭირდება, ცოტა სიტუაცია, მაგრამ ნუ ეს დრო მალე გადის მწვრთნელისთვის და ნუ უფრო მეტი გულშემატკივარი ძალიან მალე ითხოვ შედეგს. და სამუშაოდ რთული არის, როდესაც დრო არ ყოფნის შენ რაღაცა რო ჩამოსაყალიბებელი მოხდეს. ასე რომ დღეს ამ ეტაპზე ესე არის, ვითვლები ჯერ ამ გუნდის წევრად და გრძელდება ყველაფერი. ისე დღეს საკმაოდ კარგი ტურია, დერბი არის ქუთაისის ტორპედოსთან და რა ვიცი, ნახოთ რა და როგორ იქნება. გიორგი, აი სამტრედიას რამდენად ეთყობა გულშემატკივრების ხარდაჭერა? აი ეგეც, აი რამდენად არიან ჩართულები? ადრე ახსოვს იყო ხოლმე ეს სამტრედიაში ჩასვლა 1500-ზე ამოვიდა. ადრე რთული იყო ესა სამტრედიაში თამაში. ეხლა როგორ არის? ჩემ დროსაც მეც რო თამაშობდი და ჩავდიოდი, რა თქმა უნდა, რთული იყო სამტრედიას ყოველთვის თავისი გულშემატკივრები. აი ტრიბუნა, მარა ისეთი ტრიბუნა. და სავსე ტრიბუნით. არის, არის, რა თქმა უნდა, გუნდს ყავს თავის გულშემატკივრები, შეიძლება დღეს იმდენი რაოდენობით არ არიან და ვთქვათ ისე არისება სტადიონი, მაგრამ არიან, რომლებიც ყველგან დაყვებიან, ყველგან დადიან მეორე ლიგაში თითქმის ყველა თამაშზე. რამოდენიმე კაცი ყველგან დაყვებოდა, აი ნებისმიერ თამაშზე ჩამოდიოდა. დღესაც გვერდში უდგას გუნდს, რაც შეიძლება განხნევება მიდის ძალიან კარგი. იციან ფეხბურთის გემო, გუნდს ჩემპიონობა აქვს თავის დროზე აღებული და შეუძლია ამ ქალაქმა რომ მე-12 გულშემ, აი მე-12 მოთამაშეს როლი ითამაშოს, იმიტომ რომ მართლა რთული არის ამ ტრედიაში თამაში, როდესაც სტადიონი გაივსება და თვითონ ფეხბურთელებისთვისაც კარგია. მე ვთვლი რომ ჩვენი გუნდისთვის, აი მოთამაშეები რომლებიც გადიან მინდორზე და მას ხომაგობენ, რაღაცა მომენტში აქვთ რომ კიდე უფრო მეტი უნდა გააკეთონ მინდორზე. ეს არის და ყოველთვის იგრძნობა. ისეთი კლუბია რა ბოლო-ბოლო საბჭო კავშირის ჩემპიონატში თამაშობდა. ის თუ იგეგმება რომ აი რაღაც სხვა მოედანი სადაც გუნდი ვარჯიშებს კიდეც და თბილისში არ იქნება, მე როგორც ვიცი თბილისში ვარჯიშობს. კი, გუნდი თბილისში ვარჯიშობს, არის პრობლემა სავარჯიშო, იმიტომ რომ მარტო ერთი მინდორე იქ რომ გუნდმა ივარჯიშოს და ითამაშოს, ნუ მან ალბათ უკვე უკლებას არც მოგწევს ფედერაცია თამაშის, იმიტომ რომ ძალიან ხარისხი, ძალიან გაფუშტება საფარის. არის იქ ლაპარაკი რომ გაკეთდეს რაღაც ბაზასავით გაკეთდეს და არა მარტო დიდი გუნდისთვის, არის საბავშვო ბავშთა ფეხბურთი თუ არ გაკეთდა სამტრედიაში არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ყვავს კარგი ბავშვები, ყვავს სხვადასხვა ძალიან წარმატებას აღწევენ პატარა ასაკებში, საკმაოდ გამორჩეული ფეხბურთელებია, მაგრამ აი ეს ფეხბურთელები შემდეგ თქვათ რომ ჯალებში დინამო თბილისს მიყავს, ვიღაცებს მიყავს, გვართმევენ, იმიტომ რომ არ არის დიდებს მიყავთ, იმიტომ შენ არ გაქვს ის სკოლა რომ გამითარება მოხდეს. ეს უნდა გაკეთდეს ალბათ, რომ პირველ რიგში სტადიონი გაკეთდეს, რომ კლუბმა თქვათ თავისმა კლუბმა საკუთარ ქალაქში ივარჯიშოს, ითამაშოს და რა თქმა უნდა ბავშვთა ფეხბურთი მიიღოს, რომ თუ ჩავთვლით დღეს სამტრედიელი თითქმის არ არის კლუბში, ძალიან ცოტა არიან, არიან გაფანტულები ფეხბურთელები და ის ახალგაზრდა ბავშვებიც ვინც გაიზრდებიან, მათ უნდა ქონდეთ იმის სტიმული, რომ აი დიდი გუნდი არის, სადაც შეუძლებთ რომ ითამაშონ და ჩვენ მაგალითად უცხოელებზე კი არ ვაკეთებდეთ აქცენტს, რომ ვიღაც ლეგიონერები ჩამოვიყვანოთ. ადგილობრივი ბავშვებიდან აი ამას ძალიან კარგად აკეთებს, სხვა დინამო თბილისი, საბურთალო და ლოკომოტივი, რომელიც ეს სამი გუნდი თავის აღზრდილი ბავშვებით მუშაობს და საკმაოდ კარგი შედეგი იცავთ, თუნდაც დინამო თბილისი აიყოთ, გინდათ საბურთალო ავიღოთ. 80% არის ადგილობრივი გაზრდილი ფეხბურთელებიდან. ძუთნელიც როგორი დასვენებულია, იმედიანია რომ იცის რომ შევსება მოდის. ისე სამტრედიაზე კობა რა საინტერესოა, მცველები რა, აი როგორ ბადებს სამტრედია ესეთ მცველებს, რა კალაძე, კვირკველია, ტაბიძე, ვინც ხა უცებ დამოუკიდებელ საქართველოში გამოხსენდა სამტრედიელები, მცველები, ცენტრალური მცველები ძალიან კარგია. ის მელქაძეჭი კი, ისინი კიდე მელქაძეც იქიდან. არა, უფრო მცველებზე გავაკეთე რა აქცენტი. არის კი, რა თქმა უნდა, აი ვიტყვი რომ მოდიან ისეთი, არის როგორ შეიძლება არ ითქვას რომ იმ ქალაქში სადაც ახლა კალაძე ამხელა დონის ფეხბურთი ითამაშეს, ეგ არის საფეხბურთო ნიჭი, ჩდებიან ფეხბურთელები. სადაც დიდი ყურადღება მისაქცევენ. პრობლემა ჩდება ყოველთვის იქითკენ ჩავართ ისევ იმ სიღრმეებს თუ დაუბრუნდებით, ისევ ის ბავშვთა ფეხბურთი, ხო, რომ სად ვარჯიშობენ ბავშვები, რა პირობებში არიან, როგორ ვითარდება, ამიტომ რომ დრო გადის,
წლები გადის და ყოველთვის რჩება ის, რომ აქ გაკეთდება სტადიონი, აქ გაკეთდება სტადიონი. უნდა გაკეთდეს, აუცილებლად უნდა გაკეთდეს. ალბათ ჩვენი სპონსორებისგანაც ვიცი მე, რომ უნდა მოკიდოს ვიღაც. ხო, არის სპონსორებისგანაც დიდი ის, რომ იქ აუცილებლად უნდა გაკეთდეს ისეთი კომპლექსი უნდა შეიქმნას, არა მარტო საფეხბურთო, იქ შეიძლება დარბაზი იყოს, იქ შეიძლება საცურაო აუზი იყოს, იქ შეიძლება შენობები იყოს, სპორტული ის უნდა გაკეთდეს, სადაც იქ მეტი და მეტი ბავშვი იქნება და მეტი მოთხოვნა იქნება, რომ ეს ბავშვები უფრო მეტი წამოიწიონ წინ. ეს რამაგარი ბაზა იქვე გრიგოლეთში რა და ეხლა წავიკითხე, გამიხარდა რომ გურია ნელ-ნელა იწყებს იქ ვარჯი, უფრო სწორად აკეთებენ რა. რამაგარი. ხო, ჯერ აქ ვარჯი. გრიგოლეთის ბაზა რა, იქვე არა. ის რო გააკეთეს და ბევრი მინდორი მოედანი იყო სამტრადიაც ისარგებლებს, ფოთიც ისარგებლებს და ის რეგიონი სუეს იქნება რა, დაკმაყოფილებული რა. გიორგი, საწვნო კარიერა როდის დაიწყე და როგორ? საწვნო კარიერა, გახსოვთ დინამო თბილისში დავამთავრე კარიერა მე 33 წლის ასაკში. და ბავშვებში გადავა. 2013 წელი იყო, იქ ბატონმა რომა მითხრა რომ თქვათ კარგია რომ ამხელა ფეგურტი ესეთი გამოსტილი ჩვენ ბავშვთა ფეგურტში და მეც უარი არ მითვია და ამ იქამდე არ ქონდა ნაფიქრი. სხვათაშორის არ მიფიქრია, სიმართლე გითხრა ძალიან ძნელია რაღაცა მაგ მომენტში მცნობაზე იფიქროს რა. თან მე 33 წლის ასაკში ეხლა რო უყურებ თითქოს კიდე შემიძლია რომ რაღაცა დრო თქვა საფეგურტო კარიერა გამერძელებინა, მაგრამ თვი რო დინამო თბილისში დავიწყე, დინამო თბილისში დამემთავრებინა, იმიტომ რომ დიდი ხანი ვიყავი უცხოეთში, ჩამოვედი და აქ მოვედი, დავიწყე და აქედან დავამთავრე თქო და მოხდა ესე, რომ ესე დავიწყე ბავშვთა ფეგურში ჩავები, ასაკობრივებში შეიძლება ითქვას, იყო 7 წელიც, იყო 14, 15, იყო 19-ით, ну ყველა ასაკობრივებში იქ როგორც ხდება, რომ ერთმანეთში გადანაწილება გვაქვს და ყველა ერთმანეთში მუშაობს. სხვათა შორის კარგი ის იყო, რომ ბავშვთა ფეგურსაც როცა გაივლი მცნელი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბავშვთა ფეგურტი ბევრ რაღაცას გაძლევს, საშუალება გვაქვს უფრო თავისუფლად მუშაობის, იმიტომ რომ მაინც შედეგი იქ ცოტა ნაკლებია და მუშაობა უფრო ბევრი არის. და იყო ძალიან კარგი, რომ დავიწყე ესე, მაშინ გაიოს დარსაძე იყო და ბე ლიცენზია აუცილებელი იყო და იქ დავიწყე სწავლა. თან სწავლობდი და თან სწავლობდი უკვე, თან მუშაობდი, მე ესე მოყვა ბა და ეხლა უკვე პრო ლიცენზია, აი ეხლა დავამთავრეთ, წელს მოხდა ამის დამთავრება, რაც აუცილებელი არის და საკმაოდ დიდი პირველი გამოშვება. ხო, საკმაოდ დიდი განსხვავება ფეგურთელსა და მწნელ შორის. იმიტომ რომ ფეგბურთელი როცა ვიყავი, სხვანაირად ფიქრობდი, დღეს მსვლელი ხარ, სულ სხვა საფიქრალებას. არ შეიძლება ითქვას, რომ დიდი ფეგბურთიდან თამაშები კარგი მსვლელი გამოვიდეს. თუ იმ სიღრმეებში და თუ რაღაც ის ალღო არ გექნება, რომ აი ამაში ჩაჯდე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ უნდა იცოდეს, რომ დიდი ფეგბურთი მას არ ნიშნავს, რომ კარგი მსვლელი გამოვიდეს. უბრალოდ კარგია ფეგბურთი ნათამაშები როცა გაქვს, უფრო გიადვილდება რაღაცა. და აი ამ დინამოში აკადემიაში ალბათ გაივლიდი მაგარ ფეხბურთელებთან. დღეს რო კარგი ფეხბურთელები არიან ჩვენი მასშტაბით, ისეთ ფეხბურთელებთან გაივლიდი. აი 17 ის 17 წლამდე ზუსტად ჩაკვეტა ძენი, ნუალო ჩოშვილი. ეხა ბირთვი ვარ. ხო, რა ვიცი, აი თითქმის ყველა ჩვენთან იყო, არ მინდა რომ მე ჩან გამომჩეს და ისე იყო. 98-იანების თაობა. ხო, აი 98-იანების თაობა ძალიან მაგარი თაობა მოგვიწე, იგივე ბუღრიძე დღეს იქით რო არის კიდე ვინ იყო. ძალიან ბევრი, ძალიან ნინო, აი ბევრი ფეხბურთელი ვინც იყო კარგი, მაგ თაობაში მოგვიწია ჩვენ მუშაობა და საკმაოდ ძალიან ნიჭიერი თაობა იყო და იქით არის ხა კიფში. არა ხო, მაგეთო ვიგი. აი ჩვენთან იყო და ხა მე ერთ-ერთი გამორჩეული იყო ეროვნულში და ხა კიფში. ბევრი ეს თაობა, რომელიც აი დინამოს აკადემიამ რო დაიწყო მუშაობა, დღეს წეგანაც ლაპარაკობდი ისე კულისებში, რომ აი ამ თაობამ დღეს თითქმის ყველა ეროვნულ ნაკრებშია რა. 10 წელია ხო, 2013-ში თუ 12-ში დაიწყო, მე მგონი დინამოს აკადემიამ ფუნქციონირება და სულ გავიდა ძალიან ცოტა დრო. და აი ამ დროში უკვე მივიღეთ ჩვენ სანაკრებო ბირთვი, რომელიც თითქმის ყველა აკადემიის სკოლას, იგივე დავითაშვილი, ეს ყველა დღეს ვინც ამ ამარდაშვილი, კვარაცხელია, რომ ძალიან დიდი ბირთვია. დინამოს აკადემიის ეს არის. და დღეს იმ დღეს იყო რაღაც გამოკითხვა კიდე, რომ ევროპის მასშტაბით რომელი კლუბები აწვდიან და წარმოიდგინეთ აიაქს და იმას ვასწრებთ, რომ დინამოს აკადემიის ფეხბურთელი უფრო მეტ 52% ხდება ეროვნულ ნაკრებში. თელ ევროპაში პირველად ეგ ეროვნულში და ასაკობრივებზე ასაკობრივებზე აღარ არის ეს არის შან იყო რიცხვი რაღაც 72 ბიჭი გამოიძახეს ერთ წელიწადის განმავლობაში წარმოიდგინეთ რომ ესეთი აკადემია არის ეხლა მე კი ბატონო საბურთალო ძალიან კარგია ლოკო ძალიან კარგია რომელიც მუშაობენ და აქვთ რომ ეს ბავშვთა ფეხბურთი კიდე უფრო წამოიწიოს და განვითარდეს და 10 წლის განმავლობაში ჩვენ ამხელა რესურსი მივიღეთ დღეს ჩვენი ნაკრები არის ბირთვი არიან ერთად გაზდილი თაობა
რომელსაც აი უდიდესი წარმატება აქვს მე ადრე მახსოვს, არ ვიცი ხლა ეს მართალია თუ არა, ადრე საფრანგეთმა დაიწყო ძალიან ადრე 17 წლიდან დაიწყო ბავშვებიდან და 21 წლამდე რომ მივიდნენ, მე რაღაცა დააკვირდა და ვერ მიიღეს ნაკრები. მე ჩავიდნენ ქვევით და გაზარდეს ერთი თაობა. აი ბელგია ავიღოთ. რაღაცა თაობა გაიზარდა ერთი და უძიესი ძალიან მაგარი ნაკრები მიიღო. შეიძლება დიწარმატებას ვერ იგებებ მსოფლიო ჩემპიონატს და იმას, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მაგარი ნაკრები, თორე ერთი თაობა მივიდა. ესე მოხდა დღესაც, აი დღეს ჩვენი ნაკრების წარმატება არის, რომ ერთი თაობა არის მისული, რა თქმა უნდა. ხო, ერთი ორი კაცი. ხო, გამოსტილი ფეხბურთელები, რა თქმა უნდა, აუცილებელი, მაგრამ რაღაც ერთი თაობა დგას, სადაც აი უდიდეს წარმატებასთან ვართ ძალიან ახლოს. დრო მოვიდა. Რო ჩვენმა ნაკრებმა დიწარმატებას მიაღწიოს. დადგა ის თაობა თვითონ შეიკრიბნენ და ერთი მწვრთნელის შესახებ მინდა კითხო, დინამოს აკადემიის დირექტორის ხოთ ბევრი აქვს და კარასკოზე მინდა კითხო, აი რამდენად კარგად მუშაობდა და როგორ დაახასიათებდი, იმიტომ რომ საბურთალოში ბევრი ემადლიერება რომ იმ თაობიდან ბევრი წამოვიდა, როცა ის მუშაობდა და ეს დინამოშიც ხოც თავისი როლი და ნუ პირველ რიგში ვიტყვირო, ხა ნუ კარასკო როდესაც ბარსელონაში მუშაობდა ხო და გვარდიოლას გვერდში იყო და ნუ რჩევებსაც იღებდა გვარდიოლა მისგან, რა თქმა უნდა უდიდესი გამოცდილება აქვს. ჩვენთან ერთი პრობლემაა, რომ ჩვენი სპეციფიკა როგორ აღიქვავს უცხოელი მწვრთნელი, იმიტომ ქართველები ცოტა სხვანაირი სპეციფიკის ადამიანები ვართ, სხვანაირი მენტალობა გვაქვს, რაც ბავშვებში ძალიან სათუთი არის, იმიტომ მენტალობა არის უმნიშვნელოვანესი, როგორ მიუდგები და რა იქნება. Ну, რა თქმა უნდა, მან შემოიტანა ესპანური ფეხბურთის ელემენტები, რაც ჩვენთან მე ვფიქრობ, რომ ახლოსა, იმიტომ ტექნიკური ფეხბურთელები ვართ საქართველოში, მოდი თქვა, რომ უფრო მეტი. ხო, სამხრეთულო რაღაცა რო ავიღოთ რაღაცა კონკრეტული მით, ბურთთან თითქმის ყველა კარგი ვართ. იმპროვიზაცია. აი ამ ბურთთან ეხა სწორი მიმართულება უნდა მიცე ფეხბურთეს, ხო, თქვა, როდის მოატყუოს, როდის გასცეს პასი, როდის რა უნდა გააკეთოს, ეს შემოიტანა და ეს დანერგა და სხვათაშორის ყველა აქებს და კარგი არის, რომ უცხო სპეციალისტები, მაღალი დონის სპეციალისტები ჩამოდიან, სადაც თქვა, ბავშთა ფეხბურთში ის მერე აძლევს მიმართულებას ქართველ მწვრთნელებს და იმ მიმართულებით მიდის ვარჯიშები. იმიტომ რომ აკადემიაში არის თქვა კარასკო, კარასკოს აქვს რაღაც ხედვა, ყველა მწვრთნელს აქვს მიმართულება U7-დან დამთავრებული თქვა დუბლების მწვრთნელებზე მიმართულება არის. ძალიან კარგი არის, როდესაც ჩვენ ვიცით მწვრთნელებმა რა უნდა ვიმუშაოთ. როცა მიმართულებას გვაძლევს და აი ამ მიმართულება, რა თქმა უნდა, შეზღუდული არ თქვენ ხართ, არ ჩვენ ვართ. შეიძლება რაღაცა სხვანაირად გააკეთო, მაგრამ მიმართულების იმაში ვიდა და მე ვფიქრობ ალბათ თავარი ხაზი ერთია. ეს ფეხბურთელები განვითარდნენ და სწორედ წავიდა ის მიმართულება და კიდევ ბევრი არის დღეს დინამოში ახალგაზრდა ფეხბურთელი, რომელიც უდიდესი აქვს კარგი მონაცემები და შეიძლება განვითარდეს. ხა ბოლო წლებში მართლა წამოვიდა ეგ ტენდენცია, რომ ახალგაზრდებს უფრო ენდობიან საქართველოს ჩემპიონატში, თუმცა იყო აი 5 წლის წინ, 6 წლის წინ პერიოდი, როცა ძალიან ცოტა ახალგაზრდა თამაშობდა აი მთავარ გუნდებში, ლიგა 2-ში, ლიგა 1-ში და ასე შემდეგ და აი შენი აზრით გიორგი, სად ვაწყდებით მთავარ პრობლემას? ფაქტია, ვიცით რომ 16 წლის ქართველი მაგარია, 17 წლის და აი სადღაც მან დიკარგება ბევრი, აი 19-ის, 20-ის, აი მე რაღაც ვერ ვითარდებია. პრობლემა იყო რომ მაგალითად ეს 5-6 წლის უკან რატო არისო? 5-6 წლის უკან იმიტომ არისო რომ თქვა აკადემიების მუშაობაც დღეს წამოვიდა ტენდენცია, რომ თქვა დინამო, საბურთალო, ლოკო, აგერ ინტერია, აგერ სულაქველიძეს აქვს კიდე რამოდენიმე სკოლები გაიხსნა. ძალიან ბევრი უკვე ინდივიდუალური სკოლები გაიხსნა, რაც თქვათ არის რომ ინდივიდუალურად მიდის მუშაობა ფეხბურთელებთან საბაზისოზე, ფიზიკურზე, სისწრაფეზე, ტექნიკაზე. კარგი არის ესეთი ბევრი სკოლები არის, რომელიც კიდე ბავშვები დამატებით რაღაცას აკეთებს. ეს არისო ადრე ტენდენციაში და ის 16 წლის ბავშვები თქვათ მარტო თავისი ნიჭის ხარზე თამაშობდნენ. დღეს უკვე რაღაცა არის, რომ ის 16 წლის ბავშვი იმდენად კარგად არის, რომ მაგალითად ხა 7 წლიდან რომ ის აკადემიაში იზრდება და მიდის ამ სტრუქტურაში, უკვე 16 წლის კარგია. და შეუულია რომ რაღაცა დონეზე მაგალითად სიგუა, რომელიც ეროვნულ ნაკრებში ითამაშა ახალგაზრდა ბიჭმა და ძალიან მივესალმები სანიოლის ამ გადაწყვეტილებას, რომ მიცა საშუალება და გამოჩნდა ეს ფეხბურთელი და არანაკლებად ითამაშა, რაც ითამაშა, მართლა კარგად შევიდა და საკმაოდ კარგია, დინამოშიც ერთ-ერთი კარგი ფიგურა ჩამოყალიბდა. აი ეს მუშაობა არის თავარი, რომ ეს ბავშვები არის, რომ ზოგი 16 წლის ასაკში უკვე იმდენად ჩამოყალიბებულია, რომ მას ჭირდება, არის თაობა, რომელიც ცოტა კიდე გაზდა ჭირდება და არ უნდა იჩქარო ახალგაზრდა ფეხბურთელი მოხდეს, არის
როგორ გითხრათ, იცი, ასაკი 16 წლის ისეთია, რომ ზოგი არის ბავშვი ჯერ, ჩამოუყალიბებელი. არის ზოგი უკვე, რომელიც დაკაცდა და უკვე მას ეტყობა, რომ იმდენად ფიზიკურად ჩამოყალიბებული, რომ ეს უკვე მზანთარი ამ ასაკისთვის და აი ესე ითამაშოს. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ესეც დაალაგდეს და კარგი არის ეს და იქნება ალბათ კიდე უფრო მეტი გამოჩნდება დღეს მეტი ახალგაზრდა. ეროვნულ ლიგაში რასაც იძახით, რომ ახალგაზრდები თქვათ ნაკლებობა, რა თქმა უნდა, რომ წვნელების ფაქტორი ავიღოთ, რომ მწვნელებს ყოველთვის მისუმწნეს ეგრევე შედეგს თხოვენ და აი ამ შედეგიდან გამომდინარე ხანდახან ცოტა ყოყმანი მიდის, რომ აი ახალგაზრდა სენტოს თუ უფრო გამოცდილს და ხანდახან არის რომ გამოცდილობის ფაქტორი ჩვენ ჩემპიონატში ცოტა მაღალ დონეს თამაშობს, თორე რა თქმა უნდა ახალგაზრდები აუცილებელია და უნდა მოხდეს, რომ შეერწყა გუნდი ახალგაზრდებს და გამოცდილებს, რომ ამ გამოცდილებმა ეს ახალგაზრდები გაზარდო. გიორგი, თაობა ახსენწეღა ნაკრებში, ერთი თაობა მოვიდაო და ჰქონდა იმედი, რომ მოვა ეს ჯგუფი კიდე, აი ესენ წავლენ თუ არის ეს რა, უკან რა ხდება? ჩვენ მე ვიტყვი, რომ აი ძველი რაღაცა მომენტი ჩავარდა ჩვენი ნაკრები, ხო იყო წლები საერთოდ ფეხბურთელი არ მოდიოდა რა, იმიტომ რომ არც აკადემიები იყო, არაფერი იყო. დღეს მე ვფიქრობ, რომ კიდევ და კიდევ უფრო განვითარდება ჩვენი ნაკრები, იმიტომ რომ დღეს უკვე დავინახეთ, რომ აი ამ აკადემიებმა მიცა იმის საშუალება, რომ ეს ახალგაზრდა ფეხბურთელები წავიდნენ. ტენდენცია წავიდა უკვე, რომ ჩვენ ქართულ ფეხბურთელებზე მოთხოვნაც გაიზარდა. შეიძლება მაგალითი ნახეს რა, ხო, მაგალითი ნახეს, რომ აი მაგალითად ხუჭა გვარაცხელია, რომელიც წინაწელს ბათუმის დინამოში თამაშობდა, დღეს სოფლიო დაანგრია. ესეთი რაღაცები შეიძლება გაგდეს. ლოცოშვილი, რომელიც სერიაშია, ნუ შეიძლება ვიღაცას 5 წელს უკანეთყარო, რომ წარმოუდგენელია ეს ბიჭი, როგორ უნდა მოხდეს იქ. მოხდა. ჩაკვეტაძე აგერ ისევ შედის ფორმაში და ისევ ალაპარაკა ხალხი და არის ჩვენ მე ვიტყვი, რომ ქართველებს გვაქვს ნიჭი საფეხბურთო. თუ ჩამოვთვლით რაღაც ქვეყნებს, მაგალითად ავიღოთ ავსტრია, ნორვეგია, ნუ თითოეულს ჩამოვთვლი, რომ აუ ესე და ჩვენ ალბათ ისტორიულად რომ იყოთ იმდენი მაგარი ფეხბურთელი ხდოდა და იმდენი გამორჩეული ფეხბურთელი ყველა წლებში და ყველა დროს, ნუ წარმოუდგენელია, რომ ესეთი პატარა ერში ამხელა ფეხბურთელები ჩდებოდნენ და ჩვენ ალბათ ვიძახდით, რომ ქინქლაძეს მერე გამოჩდება ვინმე ესეთი მაგარი, ან კახაკალაძეს შემდეგ მოიგებს ვინმე სერიას, მაგრამ ძალიან მალე მოხდა. ეს არ არის 100 წელი გასული და 200 წელი. სულ არის 20-25 წელი, 15 წელი, ხო, კალაძეს მერე, რამდენი წელიც მერე მოიგო. მოგებაცაა და მოგებაცაა. ხო, აი ძალიან მალე ჩდებიან ფეხბურთელები და ეს გამოჩნდა კვარაცხელია, ხო, დღეს. შეიძლება კიდევ ვიღაც გამოჩდეს და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ და კიდევ გამითარდება ჩვენი ნაკრები და კიდევ მოხდება თაობები, რომელიც აი ერთი ძლიერ თაობას კიდე დაუჭერს და კიდე ამ თაობას უფრო გააძლიერებს. ესა ფეხბურთის თამაში რო ვიცით, ახ ქართველებმა საბჭო კავშირის ნაკრები გამახსენდა უცებ რა, რომ 6 ქართო ამხელა ქვეყნის ნაკრებში, ხო, ნახევარი მსოფლიო იყო ეს საბჭო კავშირი. მე ფოტოები მაქვს 5 ქართველი როდგა ძირითადად. 5 ქართველი და 6 ქართველი და ესა დიდი ნაკრები რა, და იქეთ ხო იყო ახალგაზრდული 19 წლამდელები, 7 მაშინ 19-იანები იყვნენ, 17-იანები, ხო, სავსე იყო ქართველებით რა. აი ბრაზილიასთან ცნობილი თამაში 2-1 წავაგეთ რა, ბალმა გაიტანა და იქიდან სოკრატესმა და ზიკომ 4 ქართველი არის ჩამწკრივებული, ხო, 4. ხო, აი მაგას ვიძახი, რომ პატარა ქვეყნები ხა მე ვიძახი საფეხბურთო იმიდან თუ აღვიღეთ რა, ხო, აი თქვა ავსტრია, ნორვეგია, შვეიცარია, რა, კი, განაარყავდათ ლეგენდები, მაგრამ რა, ჩვენზე მეტი? ხო, არა, ჩვენ ხელა ქვეყნები. საბჭოთა კავშირის დონეზეც რო ავიღოთ, რა ვიცი ხა, ამდენი 15 რესპუბლიკა ერთად იყო და რამდენი გამორჩეული ფეხბურთელი ყავდა, ნუ წარმოუდგენლად ნიჭიერი და აი იმიტომ ვიძახი, რომ არის დევს ეს კოდი, რომ ჩვენთან ალბათ ბიჭი რო იბადება საქართველოში, თუ ფეხბურთი უკვე ფეხბურთს ამოშიოს. 91 წელს გამოკითხა ფრანს ფუტბოლის, ხო, ეს 10-ში 3 ქართველი. 10-ში ხო 3 ქართველი. და იმის მერე მე მგონი წელს იქნება ერთი ქართველი რო იქნება. 10-ში იმაში დიდი ეტანოს რო, ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ალბათ ფიქრობთ, რომ ნაკრებმაც უნდა ცოტა მეტი შედეგი დავდოთ, რომ კვარას უფრო მეტი განვითარება ქონდეს აი ამ წარმატებებში, რა თქმა უნდა, ნაკრები დიდ როლს თამაშობს კიდე რა, კლუბი. ო, იქნება იმედი. სარბიელში იყო, სარბიელში იყო ზუსტად, მახსოვს, ჩვენთან ინტერვიუ მქონდა და მაშინ თამაშობდი შტურმში. და აი მაშინაც მეუბნებოდი, რომ აი ავსტრიაშიო, მაშინ ჯერ არ იყვნენ ალაბა და ისინი გამოჩენილები და ჩვენაო უფრო კარგი ახალგაზრდები ყავსო და უფრო მეტი რესურსი გვაქვსო, რომ იწოდეთო, ვიდრე ავსტრიის ნაკრებსო, მაგრამ ნუ სადავართო ფაქტიაო და
გული მწდება. ხო, იქ განვითარდნენ რა, ეს ალაბები და ესენი. ხო, იქ ქვეყანასაც გააჩნია. პირველში აბათ ქართული ფეხბურთისთვის თავარი არის განვითარება, როგორც ქვეყანა უნდა განვითარდეს რა. ჩვენ ახლა დღეს მე ფიქრობ, რომ ცოტა წინსვლა არის, რომ რაღაც აი ერთი პერიოდის იყო სტადიონები დაუკარგეთ ძალიან ბევრი და აღარ არსებობდა და ფეხბურთი უკვე გაქრობის პირას აღმოჩნდა რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტადიონი დაიკარგა, აი უდიდესი ადგილები სანდაც იყო. დღეს ახლა ხდება, რომ თუ კი სადმე რამე საშუალებაა, ცდილობს ფედერაცია, რომ სტადიონი გააკეთოს. მართლა აკეთებენ და კიდე ბევრი სტადიონები გამოჩნდა. ხო, მაგრამ ეს ხელოვნურ საფარიანე რაღაცა მაინც ცოტა არის, რომ დღეს ხო რთული არის ჩვენთან, აი მინდურების მოვლა კიდე პრობლემად გება. მინდორი არ არის მარტო ფედერაციამ დააგოს და დააგო 10 მინდორი დააგო, მაგრამ ბევრი არა პროფესიონალიზმის დონეზე უნდა ავიდეს. მე მახსოვს თურქეთში ახლა ხანს ვიყავი ჩეკრებაზე და ეს კაციო ჩვენთვის ყველაზე მაგარია, რა ვიცი, რა ტრაქტორზე ის და ვინდიოდა იმაში და რატომ მეთქე ამასო ხელის გურზე ვატარებ თუ ეს უნის ამინდურებსო რა, ესე იგი იმ ხელა დონეზე ყავდა თაყვან, რომ ის უფროსი იძახდა, რომ ეს კაცი არის ჩვენთვის ყველაფერი. ამა რომ ერთი დღე დააგვიანოს და როდეს უნდა გააკრეჭო, როდეს მოვწყალო, ძალიან მნიშვნელოვანია მოვლის ფაქტორი. ალბათ ესეც ერთ-ერთი ის არის, რომ ჩვენთან ძალიან არიან, მაგრამ ცოტა არის რა ეს პროფესიონალი. ყველა გუნდში უნდა არსებობდეს ისეთი კაცი, რომელიც იცის როგორ უნდა მოვაროს და განვითარება უფრო მეტი. ერთთან ზოგი ხელოვნურიც არის, ხელოვნური ზოგიერთი ხელოვნურია, იქ საერთოდ ბეტონია, იქ არ ითამაშება უკვე. არის ეს პრობლემაც არის, რომ ბევრი შესაძლებელია უკვე, იმიტომ რომ ადრე დაგებული ხელოვნურები მას ხო თავის დროს 5 წელი 6 წელი გავიდა და ნუ ხარისხი დაიკარგა. ესეც უკვე უნდა მოხდეს ამის რა თქმა უნდა ნელა ჩანაცვლება. ალბათ ესეც მოხდება და გაკეთდება, რომ ნელა ჩაინაცვლოს. მაგრამ მაინც ასე თუ ისე ეროვნულ ლიგაში ჩვენ ვიცით, რომ ყველა თამაში ტარდება. მაგრამ პრობლემაა, რომ მინდურები, აი ნახეთ, რამდენი გუნდი ვართ დღეს, 10 გუნდი არის უმაღლესი და რამდენი გუნდი ვერ თამაშობს საკუთარ არა აქვს მინდურები და ძალიან პრობლემაა. ისიც ხო პრობლემა ხელოვნურზე რო ვარჯიშობა და ბუნებრივი ზე თამაშობ. ახლა ჩვენ გვიჭირს ჩვენ ფეგურთელებსაც აუთ, რომ ხელოვნურზე ვარჯიშობენ და გამოდივართ. ანუ ეს ფოტო არის, ახლა არ ვიტყვი იმ გუნდეს ემას, ახლა მეკარეს წინ არის მოედანზე, იყო ტყლაპო რა, საბჭო კავშირის დროს რო იყო, ხო ეხლა ბოლო თამაში მეკარის წინ რო ტყლა, იქ როგორ უნდა გადახდეს მეკარე, ან ბურთი როგორ უნდა გაგორდეს, იქ გოლი რო გავიდა შენ იმას, ხო გოლი რო გაიტანა, ხო ნუ ეს არის რა. კარგი, მოურჩეთ ამაზე და გიორგი, უფრო ადრინდელი მედან დავიწყოთ პერიოდი და კოდაკო იყო პირველი გუნდი. საერთოდ ესეთი კლუბი არსებობდა მთვარის გლობუსში, ბავშვთა ფეხბურთში, ხო, სადაც გია მაისურაძე იყო ჩვენისთვის და დადიოდა რა ესე და უბანში ვკრიბავდა ხოლმე და მაშინ განში ვცხოვრობდით, ნუ იქ სკოლაში. ეს მაგარი გუნდები იყო მაშინ. ხო, და ნუ მას შეგვარჩია რაღაცა, თუ გასოთ ავჭალის სტადიონი, მაშინ ახლა რაგბი როა, მაშინ ჩვენთვის ის საფეხბურთო იყო და მან ნუ მან დაიწყეთ პირველად ფეხბურთის თამაში და სხვათა შორის საკმაოდ მაგარი გუნდი ჩამოაყალიბა, რომ გია მაისურაძედან ვიტყვი, რომ ჩვენი გუნდი ტურნირებს იგებს. ძალიან ბევრი ეროვნულ ნაკრებში ითამაშა. მე ლომაია, კვარაცხელია, იქ ბაჯელიძე იყო, ხუციშვილი იყო, ეს თაობა, რომელიც ერთად ვიზდებოდით და უდიდეს წარმატებას მივხვდეთ დინამო თბილისში, ძალიან ბევრი ფეხბურთელმა გავიარეთ ეროვნულ ნაკრებში, ბევრმა ვითამაშეთ. კარგი თაობა შევიკრიბეთ. 79-იანი. 19-იანი, 18-იანები იყო და მეუკაძეც ხო? ხო, მე მოხდა ის, რომ უკვე დიდი ფეხბურთი რო უნდა დაგვეწყო, კოდაკო იყო ესეთი კლუბი, სადაც მეორე ლიგას თამაშობდა, მაშინდელი მეორე ლიგა იყო, 15 წლის ვიყავით და ნუ მათ მოხდა გადანაწილება. და აი მათ მოხდა, რომ დავიწყეთ მათ უკვე, რასაც დიდი ფეხბურთი ქვია, მეორე ლიგაში თამაშობდი და იყო რაღაცა თამაში, ჩვენ მქონდა მაშინ 77-იანების რაღაცა გუნდი იყო ძალიან ძლიერი. და მან იყო დავით ყიფიანი და საყურებლად იყო თამაში მოსული ნოდა რაკობიასთან ერთად, გახსოვს ნოდა რაკობია და რაღაც თამაში ძალიან კარგად ვითამაშე და მახსოვს, რომ მან მითხრეს, რომ აი დინამოში დუბლებში წავიდა ლაპარაკი, მაშინ წაყვანაზე, ეს ხომ მგონი 96 წელი და მაშინ მოხდი მე უკვე დინამოს დუბლებში რო იტყვიან და მანდედან წავიდა ჩემი კარიერა, როდესაც ნენელა უკვე 17 წლის ასაკში უკვე დინამო პირველში მომიწია თამაში, სადაც დავით ყიფიანი გვაძლევდა საშუალებას, მაგრამ ძალიან მაგარი დუბლები ვიყავთ. იმ დუბლემა იმ წელს ჩვენ ნახევარფინალი ვითამაშეთ თასის. ისეთი მაგარი ბავშვები ვიყავით და მე ბურდული იყო, ალექსიძე იყო, ხო, ნუ ბევრი ისეთი მუჯირიც გვემატებოდა, ბევრი ფეხბურთელი. ხო, მე ვინც გადავედით უკვე მირთვი ვინც შევყარით გუნდის. იყო მე დინამოში დიდი პრობლემები იყო, გახსოვთ 2000-იანი წლების დასაწყისში გუნდი სამეულში აი ძლივს ხდებოდით და მე უკვე დაიწყო გივინოდია, მოვიდა 2001 იყო და მანდედან უკვე ნენელა იწყებოდა კლუბის მშენებლობა, იმიტომ რომ ბადრი კატარკაშვილი გამოჩნდა უდიდესი
finanțebit, udidesi resursi, udidesi armatebit, da, შემდეგ მოხდა Ivo Shushakis ჩამოყვანა, ახსოვთ ესეთი მსმელი, საკმაოდ კარგი მსმელი იყო, ძალიან ისეთი. როგორ არის? ხო, შემდეგი. მელი და მე მგონი კაცი უფრო მაგარი. ხო, რა, ძალიან შეაყვარა ქართველეს და საკმაოდ იმიუშავა კარგი ხანი და თუ კი რამე ტიტულს ვიგებდით, მას ხელში დაიწყე ვიტყოდი რომ 2000-დან დაიწყო და 2004-ში უკვე დაგვირგვინდა იქით რომ გიაგე გუჩაძეს მოსვლით შემდეგ ევროპა მაშინ ევროპის ჯგუფურ ეტაპზე მოხდით, სადაც ნუ წარმოედეთ ნიუკასლის, ოშო, სპორტინგი და პანიონისი ყავდა და იმ ჯგუფიდან სპორტინგმა მერე ფინალი ითამაშა CSKA-სთან, მაშინ მე წააგო, მაგრამ ნუ ფინალი ჩვენი ჯგუფიდან გავიდა ფინალში. მაშინ არ იყო სახლი გასვლა, იყო ერთი თამაში. Da, aveți gamorceul, am și eu, albat Newcastle, ori nu-l iau, aveți un șireri, cluberi, pe care nu s-a stat. Am mai sedat, e un mechet haro. E că tau da spălăr, tam nu-i stangi tamași. Pe la mic, nu da? Nu s-a clubat doar șireri, e că ti trebuie. Am goni, erti, coromel, se domnul Stina, de ca tu tamași. Maxam, i-i ce am tot. Anrich. Ho, pieri, anestanat, mă uit, e tamași sa frangetis na grebi. Na grebi, clubis donezevi, zahiru, e gezlier club tan, nu rauci, e gez legende tan. Scoate așa ori, stuga, s-o ciudat, argui tamași. Ara, ori, argui tamași, conda, rauci moment, e bici conda, da, nu, atma unde ca niu, ca slimași, premier liga și. Asta, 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 Slavia, Marabate, Romasat, Bogabuli, Kondo. Maravisla, Romeli, Chuenga, Movag, Madam de Madrid, Israel, Setamasha, Nolit, Nolida, Otmozda Meuseda, Otmozda Metsretuzem, Orientes Magauda, Nolit, Nolida, Nolit, Zelzgard, Smata, Shelu, Sedinga, Sumna, Chemotelic, Jupsi. Visla, Magar, Magtamashis, Gahilva, Konda, Chuet, Armoid, Gineg, Zidani, Da, Figuda, Magarina, Krevisi, Romasha, Tamashu, Kuretes, Tamashiga, Mihile, Rada, Guitres, Luaiha, Matagar, Tamashi. Iar s-a jubat, am mis-am marsla, i-a setima gări tamași. Pankovski jura, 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 Sami ți-au avut, da, acum mereu ori te-ai timovit, da, nu am nicio engleză. Magari tamași. Dar Mand Maxos, Polonet, Vislaru, Gupsi, Gasuliho, Polonet, Saklubo, Pehmuti, Mașiniho, Ice Oda, Kotebi, Oligi, Sunfeta, Origundi, Gauda, Ligaši, da, mereu m-am de unocili, da, Sarmu, Igine, Gorda, Artha, Maxageba. Zalian, Zalian, Gina, nu ce intui sudi, desi, Sarmu, Teba, Igoda, Ravic. Agrogore, Ise, Rogore, Bateši, Rogore, Tamaš, Muadrial, Vagendit. Purtăzăm cerde, da, reportaj. Asta da, scuire să adgele, că gau hrite, rome sunt ca. Ai mai mult eba mocța emisii slo, s-a dat spicro, ditro, șeiz lebo, dar amer hoci rogor, ar să ai gundiro, tau ista maș, tai ce. Smena, ho? Cali ar tuli, amer ei gundi smogeba, n-a țarul, n-a tocmai tari o zlie, ai ari la tamaș, ebi mi dislo, gund, ma tai ce, da, ai ati tamaș, zed, zed, ma čempiona, ci sa vevo, trai rode, sa ai goris din la meha, situazăi, da, bolu, ai tamaș, ai moi, gura, tamaș, ai povă, da. Წავიდა, წავიდა, რა ესია, რაღაცა მომენტია ფეხბურთში, როგორც კი დაიჭერ შენ თამაში, ნაპოლი ავიღოთ. Თავიდა რა დაიწყო, ეხლა როგორ ჩავარდნაოს, ხო, აი რამდენი თამაში. Ნაკრებო პაუზა ხარ, აური. ესია რა, რომ რაღაცა მომენტში გუნდი იჭერს თავის თამაში და მიდის ძალიან მაღალ დონეზე. ესე იყო იმ მომენტში, ჩვენ დავიჭირეთ რაღაცა თამაში და ჩვენ უკვე იმ ხელაჩამოთ. პირველი იყო ბატე, აქედან დაიწყო. აი დავიწყეთ, დავიწყეთ და მივედით იმ წარმატებამდე. სლავია იყო. Ei, mă așteptă să slavi asta, n-ai arăvi n-are lodara, ai să găsești un articol de jurnalist, ai să găsești un epticura tu ai bătec ai, ai găsit mai, ai ce hai bun. Bătec, moge boli când a dinamos pe smâșină. Mașină, ce e? Ori terti mă uigo, își caută țin.
თავდასხმელი მე იტალიაში. მაშინ რა წავიდა მე. 4-0 მოგვიგო. 4-0 მოგვიგო. კუტუზოვი. კუტუზოვი ყავდა ხო. 4-0 მოგვიგო. ხო, სახში ჩვენ 2-1 მოვიგო. დაგასვლაზე ორი კაცი გაგვიდეს. ხო. გრიშიკაშვილი და ბურდული გაგვიდეს და მაშინ ჯერში უშაკი არ იყო. გიორგევიჩი მოდია. და მაგის მერე მოხდა იოს ჩამოსვლა და მერე უკვე გეგუჩაძეს შეცვლა მოხდა და გიას ხელში უკვე რამოდენმე ახალგაზრდა ფეხბურთელი დაწინაულა, იქ ანკავა აღმოჩნდა, ისინი აღმოჩნდნენ და უკვე მერე უეფაზე ჯგუფში შევიდნენ. გიორგი, აკე მაგ იმას გათამაშება შევეხერთ, გახმაურებულთა ანსეც კითხავ და გითხარი რა მოხდა რა, ეგ საბერძნეთში იმეს მერე ხო იყო ლაპარაკები რომ ესო რაღაცა ანიონისტო. ხო, რა ვიცი, იცი ეგ თამაში. მანდ ისეთი ბოლო ტური იყო. უკვე ვერც პანიონისი გადიოდა, ვერც ჩვენ, გადაწყვეტილი იყო რომ იქიდან უკვე სპორტინგი და ნიუკას ნიუკასლი და სოშო იყო და მე მგონი სოშო ვერ გავიდა და სპორტინგი და ნიუკასლი გავიდნენ მე მგონი და ჩვენ უკვე თითქმის აქეთ ვიყავით და სიმართლე გითხრათ მან ეხა ისეთი რაღაც მოხდა რომ ჩვენი ფეხბურთელები რა ჩვენ ჩვეულებრივად გავედით მოსამზადებლად მოსაგებად თამაშის და იქ ატყდა ის რომ თქვათ პირველ ტაიმს 1-0 ვიგებდით მერე 2-1 ვაგებდით 2-2 გავხადეთ და ნუ მერე ბოლოს გარდატეხა შეიტანეს და მოგვიგეს მაგ თამაშის მერე იყო ძალიან დიდი აჟიოტაჟი რომ თამაში გაკეთდა იგი მაგრამ მან მოხდა ის რომ მე როგორც გავიგე მერე ბოლოს და ბოლოს პანიონის აეგრძალა 3 წელი მერე უეფაზე ევრო საგზურებზე თამაში თვითონ რაღაც ჰქონდათ გაკეთებული ხა მან წარმოუდგენელი იყო ჩვენთვის მე თამაშზე ხო რაღაცა დასვეს არ დასვეს შეიძლება ისინი ფიქრონ რომ ჩვენ ძალიან სუსტი გუნდი ვიყავი და პირველ ტაიმის მოგების შემდეგ ისინი მაინც მოგვიგებდნენ რაღაც მაგ დაგვარს ფიქრობდნენ ალბათ ესე რომ ჩვენი გუნდი არაფერში არ იყო გასული ეს დამტკიცნა კიდევ აქ ფაქტია და დამტკიცა ყველანაირ და მათ მიცეს დისკვალიფიკაცია და ჩვენ თვითეული ფეხბურთელი თვითეული მსმენელი თვითეული მოთამაშე არანაირ კავშირში არ ვიყავით და ჩვენთვის წარმოუდგენელი იყო მაგრამ ნუ გუნდმა ჩათვალა რომ ჩვენ თუ პირველ ტაიმს მოუგებით ალბათ მოგვიგებდნენ ესეთი რაღაც ჰქონდათ გათვლილი მაგრამ 2-2-ზე ცოტა სხვანაირად მიდიოდა თამაში და ну, საკმაოდ მეორე ტაიმში მახსოვს რომ სამი შეცვლა ეგრევე გააკეთა და ძალიან ძლიერი ფეხბურთელები შემოიყვანა, რომლებიც ის თელი სეზონი თქვა შემაძლებლობის ითვლებოდნენ და არ ყავდა მაშინ პირველ ტაიმში. ამ შემთხვევაში და მე ძირითადში უკვე ის სამა ფეხბურთელმა ძალიან გააძლიერა გუნდი და რთული იყო. უმოტივაციოდ ვიყავით უკვე ჩვენ თითქმის გადაწყვეტილი. ცოტა ესეც სკანდალურს რა ესე ჩვენთვის ცუდ თამაშს გაგახსენებ ტირანაში. ხო. აკაც მე კი მაგარეთ ნარინჯის ფერი მაისურებიაც კი ბატონო რა მოხდა მაგ გეტყვით რა მოხდა ჩვენ მოვიგეთ 3-0 მოგებული სახში თამაში შეიძლება რა ფეხბურთი არის იმიტომ გახსოვთ ერთი პერიოდი მილანმა მოიგო და მე 4-0 დეპორტიოსთან რო წააგო და აგე პარი სენ ჟერმენი ავიღოთ ეხლანდელი მაჩი ბარსელონასთან სახში ამხელა მოგებული გასულა 6-1 წააგო და ხდება ფეხბურთში მაგრამ ჩვენ გეტყვით რა იყო მიზეზი და რატომ მოხდა ჩვენ აქ მოუგეთ 3-0 კიდევ 11 მეტრიანი ვერ გავიტანეთ უკვე იქნებს რომელი რაცა გუნდი რომ თამაში იყო საღამოს 8 საათზე იყო თამაში დანიშნული და გადმოიტანეს 4 საათზე და იყო სიცხე ალბათ 1-50 გრადუსი მაინც ესპეა და ჩვენ ვიყავით ძალიან კომფორტულ სასტუმროში სადაც სულ კონდიციონერები იყო ჩართული და როგორც კი მინდორზე გავედით იმდენად დიდი სიცხე დახვდა და იმდენად მოდუნებულები ვიყავით რომ ვერ წარმოგვედგინა რომ ეს შეიძლება და მომხდარიყო თან დაემთხვა იმას რომ მეათე წუთზე ანჩაბაძეს ფეხი ეტკინა მე მგონი და გამოცვალეს და ძალიან დიდი ძალა დაგვაქვს იმ დროს იმიტომ რომ ის ბურთან ერთ-ერთი საუკეთესო იყო ჩაბაძე იმ წლებში და ჩვენი გუნდის ლიდერი იყო და მას ძალიან დიდი როლი ჰქონდა ბურთის შენარჩუნებაში და საერთოდ გუნდის თამაშის სვლელობის წაყვანაში და ამანი მოქმედა მოხდა ისე რომ გოლი გაგვივიდა 1 გაგვივიდა 2 მეგრე მე მახსოვს 3-0-ის მერე ჩვენ ძალიან მაგარი მომენტი ჰქონდა ახალაია გავიდა პირისპირ და საერთოდ არ იყო თამაშ გარე და გოლი არ ჩაგვითვალეს მერე კიდე ძალიან ცუდი მსაჯობა დაემთხვა და მოხდა ის რომ ბოლოს 11 მეტრიანამდე მივიდა და წავაკეთ. ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი დარტყმა იყო, იმიტომ რომ უკვე მან ჩვენ ხვდებოდით ავსტრიაში. არა, არა, ჩვენ ხვდებოდით PSV-ს, მე მგონი მათ უკვე დაბრონილის ჰქონდათ უკვე თბილისში სასტუმრო, როგორც მახსოვს, იმიტომ PSV-ს ენთხოვნა ჰქონდა მე შემდეგი ეტაპი. და მათ უკვე ვერც ისინიც უკვე ფიქრობენ. თუმცა რაღაც ავსტრია გრაცერი მახსოვს მე და გრაცერი გავიდა და მე შეხვდა PSV-ს. ხო, თუ რაღაც ეგეთი ამაჩორის მოგებული ხდება და ეგ სიტუაცია იყო ჩვენთან და რა ვიცი, აი ძალიან დიდი დარტყმა იყო რაღაცა მანდ დაიწერა. იმიტომ მახსოვს აი დაიწერა რომ ლაპარაკობდით რომ აქე ალბანი ტირანადან ახლა იქ ვივდივართ ავსტრიაში და უკვე რაღაც გადაწყვეტილი იყო და ვიცი რა წინასარ დავგეგმეთ ჩვენს და ჩვენს როგორც ფეხბურთელები მინდორზე
მსვლელობა მოხდა, აი ფეხბურთია რომ მაგალითად გაგვივიდა გოლები რა არის ყველაფერი მოსალოდნელი. უბრალოდ ჩვენ თვითონ ვერ გავაკეთეთ ის განწყობა რომ წარმოუდგენელი იყო რომ იმენად მაგარი გუნდი ვიყავით 3-0 მოგებული სახში. რომ ესეთ რაღაც შეიძლება მოხდარიყო. Da, mohta, e saris, albat, nebismier, pe urtel suetruiro, rațarul nangar și tamași ghebde, tundat ținaturia, vot, ai za, ahlomom avaliari, s-o tmuzam și tețuze, samit morții ghebde, batom din amul, da, samit samit, s-a burtat asta. Zustat, cuțuci, am tarul da, cuala pe. Trevan de pe urti, agarari, s-o ritno, li se tiangari și lo, veram utrial des, i tu metes mașini gasul la sahli, hoțul ogorari, se hla, tundat, უკვე მაღალი დონის თამაშებზე ყველაფერი შეიძლება მოხდეს. იმიტომ არის მაგარი სპორტი. ილა, ერთ ვეკითხავ ძალიან მაინტერესებს რა, მანამ გადამართ კაპიტანი ეყავ მაგ გუნდეს, ხო? მაისურები გეცვათ ნარინჯისფერი. კი. და საიდან მოვიდა? ეგ აი დღემდე არ ვიცი და იქნება გვითხრა რა, იმიტომ მე მახსოვს დინამოს უთანშია ტოტენჰემთან შინდისფერი, იქეთ კიდე ყვითელი მაისურებიც ეცვათ, მაგრამ ეს ნარინჯისფერი ხო, რო გამოჩნდნენ მოედანზე და მეტყე ტირანა ხო. მან როგორ არის იცი რომ საერთოდ სამი ფერია ხოლმე ხო, რაღაცა მოხდა რომ ისეთი ფერი ჩაიწვის, რომ ჩვენ სათადარიგო, ჩვენ ყოველთვის ლურჯი თეთრი ვთამაშობთ, სუესე ყან ზოლებში ვართ ან რაღაცა და მაინც და მაინც ხანახან არის რომ წითელი აქვს დინამოს მესამე სათამაშო ფერი, რომელიც არანაირად არ გამოჩნდება. ხო, ისეთი ფორმა ჩაიწვის, რომ ჩვენ მოგვიწია მესამე მაისურში ასმა, რომელიც ალბათ აი რა ვიცი ძალიან იშვიათად ხდება და მაინც მოგვიწია რომ ხო, მაინდამაინც დროს მოგვიწია ეგ მესამე, რომელიც არ არის გათვლილი ხოლმე რაღაცა კლუბის ფერები, შეიძლება ხო განსხვავებული იყოს ხომ, თო ლურჯი თეთრი რო არის, შეიძლება რაღაცა წითელი კონდეს, მე რაღაცა მწვანე კონდეს, რომელიც ესა მესამე ფერი, რომელიც არ შეესაბამება კლუბის რაღაცა უჩვეულო ფერის ეყო და თამაშიც უჩვეულო, თამაშიც უჩვეულო, ყველა ფერი ის გამოვიდა. ისეც რა ულში ვიყავით, რა ვიცი, სახლიდან გამოსვლა არ მინდოდა, თელი კვირა ალბათ, რა ვიცი, ვერ ხვდებოდით როგორ მოხდა და რა ძალიან ვინერვიულეთ და ან გამიცადეთ, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენზე არ იყო, ეს ხო ქართულ ფეხბურთზე იყო და მთლიან კოეფიციენტების მომატებაზე და ყველაფერზე ხდებოდა. თან ალბათთან და თან ჩემპიონთან ლიგაში გაიყო და რამხელა და ერთი ასეთ თამას რადგან ასე ცოტა თქვა ცუდი თამაშებისკენ ვართ, თლათ ეხლა სირცხვილს ვერ დავარ, თლათ კი საერთო სირცხვილი არ იყო. მაგრამ ლიბერეცთან დაგწყდა ძალიან გული, ძალიან ძლიერი გუნდი იყო, ეხა ტირანას რა თქმა უნდა არ ვადარებთ, მაგრამ რაღაც აი ახლოს თითქოს ვიყავით 3-2 იქ წაგებული და შინ სათამაშო უპირატესობა რაღაც მომენტებში გქონდა და შეიძლებოდა. აი როგორ გაიხსენებდი რა მაგთან? მაგ თამაშს გავიხსენებდი იქიდან რომ აი ხა თქვენ რასაც იძახდით, ესეც ვფიქრო რომ ჩვენმა გუნდმა შექმნა ეს ილუზია რომ გული დავწნა ლიბერეცი, მაშინ ძალიან მაგარ გუნდა თითვლებოდა ერთ-ერთი ევროპაში გამორჩეული გუნდა და ჩეხეთში ძალიან მაგარი იყო და აი ძალიან მაგარ ფეხბურთს თამაშობდა, ძალიან ბევრი ნაკრების ფეხბურთელი ყავდა და ჩვენ რო ჩავედით იქ, ნუ აი სტადიონი სასწაულად გავსებული, ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდა ის თამაში, წავაგე 3-2, მაგრამ ნუ აი იყო ახალი მასუ ხო ძალიან მაგარი თამაში იყო, დარასელიამ სასწაული გოლი გაიტანა, მგონი ანჩაბაძემ და დარასელიამ გაიტანა, ანჩა მგონი ორივემ შორიდან, ხო ანჩამ გაიტანა მაგარი გოლი და დარასელიამ შორიდან ძალიან მაგარი გოლი გაიტანა და მაგარი თამაში ვითამაშით. აკრო ჩამოვედით, აჟიოტაჟი იყო რომ მაშინ 1-0-ზე გავდიოდით, ხო ესე იყო ბურთების იმით და ძალიან მაგრავ ემზადებოდით, მაგრამ იყო ძალიან მაგარი გუნდი, ჩვენ ვიცოდით რომ ძალიან მაგარ გუნდთან გვიწევდა თამაში. სხვათა შორის თამაშის სვლელობას თუ ავიღებდით, ჩვენ თითქოს თანაბარი თამაში იყო და ცოტა უპირატესობა ჰქონდა, რაღაცა შემთხვევითი გოლი გაგვივიდა, მახსოვს ძალიან გულდა საწყვეტის შემდეგ, მე იყო რომ ჩვენ 11 მეტრიანი მომენტები ჰქონდა და ბოლოს 11 მეტრიანი ლადო ბურდულმა აცილა, ვერ გამოიკეთეთ, მაგრამ მე მგონი ის გოლი რო გაიტარა მაინც 1-1 არა სულთან ბოლო წუთი იყო რომ დააკატეს და თვითონ ლაიუქს ლატვიელი როგორ კარგად მახსოვს და საერთოდ ლატვიელები კარგი მსაჯები არიან და ჩვენთვის და იქამდე არ დაამთავრა თამაში, მანამ პენალი არ დადოდა, ის პენალიც რაღაცა არ იყო ან არ იყო და ესეთი და რო აცილა და მაშინვე დაბრუნდა. მაგიტომ თქვი სირცხვილი კი არ იყო, თქო უბრალოდ ახლოს რო ვიყავით გულდასაწყვეტი იყო, თორე მაგარი გუნდი ჩვენი თამაშიდან გამომდინარე იყო ის რო გულდასაწყვეტი იყო, რო შეიძლება აი ხა როცა კითხვას გისვევდი მაგ დროს ჰქონდა იმედი ჰქონდა მაგ დროს გამასენდა, როცა კითხვას გისვევდი მაგ ლიბერეცი გავარდა მილანთან გავარდა და როგორ გავარდა მახსოვს 2-1 მოუგო და იქ 1-0 და ის მილანი იყო ჩემპიონი
მაგათა ლიგის მოქმედი პრობლემები. მაგათ ვიძახ ძალიან ძლიერი გუნდი, აი ძალიან მაგარი გუნდი. რა ვიცი რას ვიძახი, რომ იმ დროისთვის ჩვენ როდესაც გავდივდით ჩემპიონთა ლიგაზე, ნუ აი მესამე და ბოლო უკვე პლეიოფი შეიძლება მილანთან მოგწეოდა. ან ლივერპულთან ეგეთი ისო მაშინ არისო იქ 4 გუნდი და მესამე ინგლისის მესამე ადგილოსან თუ მეოთხე ადგილოსან პლეიოფს თამაშობდა და ძართული იყო ჩვენები. თუ გითხარით ჩვენ რომ გავსდენოდით მაგალითად ტირანას, მაშინ ხდებოდა ან PSV ენტხოვენი ან ესეთი გუნდი. მე იმას თუ გავსდებოდით უკვე მესამე ეტაპზე შეიძლება ვალენსია და ეგეთი დონის გუნდები შეხვედრილიყო. დღეს ცოტა გაადვილდა, მაგრამ დღეს უკვე აღარა ვართ იმაზე რომ თქვა და აი კონფერენც ლიგა არის შექმნილი, რომდესაც ფიქრობ რომ წელს არის იმის საშუალება რომ ჩვენი გუნდები მოხვდნენ რა ნამდვილად უკვე უნდა უეფა ყველაფერს აკეთებს რომ ქართული გუნდები სადღაც უნდა მოხვდეთ რა და შეიძლება რომ წელს კი რა თქმა უნდა გამართლება ფეხბურთს ეგა წინა წელს დინამო ისეთ გუნდთან გამოვარდა ანუ შემთხვევით მოხდა ისიც პირდაპირ გეტყვით რა იმიტომ ნამდვილად არ გვეგონა რომ აქ ფეხბურთია და იმიტომ ვიძახი რომ ისეთი რაღაცები ხდება ფეხბურთში რომ ფავორიტი დღეს რეალურად ძალიან ძნელი რომ თქვა რომ დღეს იცი რა შენ ფავორიტი ხარ და ამ თამაში აუცილებლად მოიგებს. არა, მე ვფიქრობ რომ აი ამ თამაში ვინ შეხვდება, ვინც იქნება კონკრეტულად მომზადებული, იმ თამაში აუცილებლად მოიგებს. ეხა ბათუმის დინამომ რა თამაშის წააგო? თითქმის გასულებს სლოვანთან. ნუ აი წარმოუდგენელი კუთხურიდან, ეხა აი წარმოიდგინე რომ წვნელი ხარ, ფეხბურთელები მინდორზე ხარ და ბოლო კუთხურია გასული ხარ უკვე ზემო და კუთხურიდან ჩახვეული გოლი გავხსნა. კუთხურიდან თონდაც ეს პირველი გოლი. ა პენალტი ინიშნება, პენალტები ინიშნებოდა. აი როგორი არა, ის პირველი გოლი ხო ესეთი გაუ. პირველიც ხო არა. როგორიც ხო მიხვდით რა ვსახი, ფეხბურთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ეგეთ დროს გამოსტილების ფონი. ძალიან დიდ როლს თამაშობს, იმიტომ რომ ბოლო წუთია, ბოლო ის არის უკვე გამოსტილების ფონი დიდი იყო ჩვენ აზიოტაში ჩავარდით. ფეხბურთელები უკვე სხვა რაღაცას ფიქრობდნენ და ამ დროს გოლი მივიღეთ ბოლო წუთზე კონკრეტ კონცენტრაციის გამო. რა თქმა უნდა, კი ბატონო. ხობა ერთ კითხვას დავუსვა, ჩერნომორეთში გადახვედი დინამოდან და რაღაც ესეთი ისტორია მაგაგებული რომ წვრთნელი ვინც იყო ალტმანი აც ჰოროსკოპებს აქცევდა ყურადღებას. მართალია იქ და არ უნდა და შენი დაყენება კიევის დინამოსთან არ უნდა მეთამაშებინა დღეს ცუდი დღეა. მაგ თამაშს გეთქვი ზუსტად პირველი ტური არის. პირველი ტური გვაქვს დინამო კიევთან გასვლა და მე დამჟავანაძე თქვით შავანაძე იყო დაგვიბარა რომ აუ თქვენი ვარსკვლავიო რაღაც რუბელშიაო რა და ფიქრობო გათამოშოთ თუ არაო და გამეცინა მეთქი რა რუბელში ეს კაცი რა FC ძახის რუბელში არა რუბელი ვაფშე არა 15 ლიცე არის და მაინც დაგვაყენა და სხვათა შორის მაგ თამაშებს ჟავანაძე მე 18 თუ მე-19 წუთზე წითელი ბარათი მიიღო და დავხვით ათი კაცს ერთით მოს ვიგე მე ფიქრობდი ალბათ მე ოცხარი მართალია რა და ჩემი ცოტა ეთქმა გამოანათა ჩემ ვარსკვლავთა ის ვარსკვლავი დარჩა ისე რომ წითელი ბარათი მიიღო საფრანგეთის ძველი არისო დომენეკი ეგრე ის იქ არ მიყავდა ხოლმე და აი ტირესი და ესეთე არა თამაშებდა ცუდი ჰოროსკოპი აქვს. ხო, ნუ რაღაცა ეტოლეს ალბათ არის შესული. რაღაც ალბათ მუხტიო, რავი, რაღაცა. ესეთი უცნაურობები სხვაგანაც აი ქონია ფამფრეთ ეხა რავი ვიყავი რაღაცა მსმელებთან ხო, ახლა 4 ქვეყანაში ვითამაშე, უკრაინა, რუსეთი, იქიც აბერძნეთში, ავსტრიაში, აი უამ რა მსმელთან მომიწია, მაგრამ ესეთი რაღაცა არ მინახია რომ რაღაცა ჰოროსკოპი. რავი ხა სასტავს თუ დავაყენე და ავიღე ჰოროსკოპს და დღეს წავიკითხავ და იმის და მიხედვით ცოტა წარმოვიდგინე. გიორგი, ეროვნულ გუნდზე ვთქვათ. დებიუტი გახსოვს? დებიუტი ჩემი შედგა მე ახლა პირველად მაშინ თუ მე მგონი აზერბაიჯანი. ამ ემოცია გითხარ ხო? ექსტრა იყო რა სულ პირველად მე მგონი ახანაგური თამაში ჰქონდა. აქ ყიფიანი და ძოძუაშვილი იყო. გახსოვს მაშინ დუეტი იყო ხოლმე სამსონელო იმით და აზერბაიჯანის ნაკრებთან ვითამაშეთ ამხანაგური ქუთაისის ტორპედოს სტადიონზე, იქ 1-0 მოვიგეთ. და აჩეხება აი ოფიციალური იმით უკვე ალექსანდრე ჩივაძე იყო მწვრთნელი და მგონი ლუქსემბურგში მომიწია, მაშინ დამაყენა 4-1 მოვიგეთ იქაც თამაში და აი აქედან იწყებოდა, მაშინ 21 წლამდე ნაკრების წევრი ვიყავი. მაშინ იყო ჩვენ წინა დღეს თამაშობდით და მე ეროვნული თამაშობდი და ახალგაზრდურიც მიწევდა, ეროვნულიც მიწევდა და ნელა უკვე რთული იყო ჩვენი თაობის ბიჭებისთვის ესეთ ვარსკვლავებში მოხვედრა, იმიტომ რომ ჩვენ რომ მივედით იქ ინკლაძე, ახალი თაობა მიხვედრათები, კობი, ნუ აი ძალიან ვარსკვლავებით ჯამარა და რა ხო აი ანგრევდა ისეთ. რამდენი 32 თამაში დაგიგროვდა? ხო, 32 თამაში დამიგროვდა ეროვნულ ნაკრებში, ნუ მაშინ იყო რომ ალბათ სულ 5-6 თამაში იყო წელიწადში, არ იყო ესე რომ დღეს ბევრი თამაშებია და არა 32 თამაში ნაკრებში მის ერთი 5-6 წელი გამოდიოდა
და რომ სტაბილურობა გვეჭირა ამ ნაკრებში და გულდასაწყვეტია რომ ვერაფერს ვერ მივახციეთ, იმიტომ რომ მართლა მაგარი ნაკრები იყო. Beuri ძალიან მაგარი ფეხბურთელი, ძალიან მაგარი ფეხბურთელი, ძალიან მაგარი კლუბებიდან ჩამოდიოდნენ ფეხბურთელები, ჩემპიონთა ლიგა მოგებულები და აიაქსები და რა ვიცი, რუსეთის ჩემპიონები და ძალიან მაგარი გუნდი იკრიბებოდა ხოლმე ინდივიდუალურად რა ვიყო. უბრალოდ იყო პრობლემა მაშინ სახელმწიფო ცოტა რთულ მდგომარეობაში იყო საფეხბურთო, გახსოვთ რუსეთა შუქიც ჩაქრა ერთი პერიოდი. ესეთი რაღაცები ხდებოდა სავარჯიშო ჭედლიძეზე ვარჯიშობდით ხოლმე. შუქი თორმე იმედო ჩაქრა რომ უნდა ჩამქრა. უნდა ჩამქრა. იცოდე ეგამ ბავშვი. არა, ვიცოდე. არა მოусმინე. ხო, მოусმინე მე რომ ესე უნდა. ო არა, ნუ კი ეჭო გქონდა რაღაცაზე, არა მერამა რომ დაასკურა რომ უნდა ჩამქრალიყო. იყო რომ მაშინდელი ნაკრები ძალიან ძლიერ გუნდებში ხდებოდა ხოლმე ჯგუფებში, სადაც ნუ აი ხა გერმანია, ინგლისი, იტალია, საფრანგეთი, ნუ ყოველთვის ორი გუნდი გადიოდა, ძალიან რთული იყო და დღესაც რა თქმა უნდა ჩვენი ნაკრებისთვის მაგალითად ერთა ლიგა რო არ შექმნილიყო რთულია, რომ ესეთ იმეებში კონკურენცია გაუწიოთ, თვათ თუნდაც ავიღოთ დღეს ხო ესპანეთი, ნორვეგია, თვათ აგერ შოტლანდია მორიდან რო თამაში მოიგო ხო უკვე თუ რაღაც წინარი და რთულია რომ აი ესეთ ნაკრებებთან რაღაც კონკურენცია გაუწიოთ, მაგრამ ეს ერთა ლიგა ძალიან კარგი რაღაცა არის, კარგი პროექტი არის, სანდაც აი ესეთი პატარა ქვეყნებს შეუძლიათ რომ აი ამ ხელა დონეზე გავიდნენ და რაღაც წარმატებას მიაღწიეს და დღეს მაქვს ჩვენი ნაკრები, გასულები ვართ, ველოდებით იმ ორ თამაშს, რომელიც ალბათ უკვე ფიქრობ რომ დრო დადგა რომ ჩვენმა ნაკრებმაც წარმატებას მიაღწიეს. რაღაცა არის, რომ აი კალათ ბურთში მივახციეთ, აი რაგბი წინ წავიდა, იქ რაღაცა ხელბურთი მესმის, იქ რაღაც ყალბურთი მესმის, რაღაცეებში ყველა ბურთიან სახეობაში სადღაც არის ჩვენ ფეხბურთის გარდა. ერთი ამ ფეხბურთშიც გაგვიმარჯოს ახლა კი არა ფეხბურთშიც, აი ხელბურთის გავიდა რა ესეთი რაღაცა. არა და ხელბურთიც ახლა ცუდად მომევიდა, იმიტომ რომ საქართველოს ისეთი გუნდი ტრადიცია სულ გაქვს. არა ვიცი, რომ წარმატება აქვს. კალათი ბურთინო წარმოედეთ რამხელად დონეზეა, რაგბი როგორ მიდის, მიდის ყველა სპორტი ნელ-ნელა განვითარებისკენ, წარმო ფეხბურთი ცოტა უფრო რთული არის, იმიტომ რომ გამომდინარე სხვა სპორტი არ მიწყეს და ყველას მაგარ პატივს ჩვენ და ძალიან დიდი წარმატებაა ჩვენთვის ყველა ყველა სპორტში წარმატება არის, სადაც მიაღწევს ქართველი და იქნება მაღალ ეშელონში, მაგრამ ნუ ფეხბურთსაც დრო დადგა რომ ჩვენმა ნაკრებმაც კიდე უფრო დიდი სიხარული შემოიტანოს. იმიტომ საქართველოს ფიქრო რომ ფეხბურთი ცხოვრობს და არის ის რომ ვერ დაიჯერა ვერავინ რომ ამ სოფლიო ჩემპიონატს 3 მილიარდმა ნახევარი ადამიანი ფეხბურთი რო გავიდეს ეგ ნუ გადაფარავს ყველა ხო კარგია ყველაფერი კარგია, მაგრამ ფეხბურთისთვის დრო დადგა. მე ვფიქრო რომ აი ამ თაობას აქვს იმის საშუალება რომ წარმატებას მიაღწიოს და დრო დადგა რომ დაკეთდეს რა, იმიტომ რომ კარგი თაობა შეიკრიბა, არის უკვე ძალიან ბევრი მაღალი დონის ფეხბურთელი ყავს, სადაც ეს აღნიშნულოვანია ნაკრების დონეზე. გიორგი 32 თანში ერთი გოლი. ხო. და ის ერთი გოლი ესეთი რა ქვია. რო არ მეკითხა ახლა. ხო. თან შენამდე აქ იყო გოგა იყო წინა გადაცემაში გახოკიცე. იმესენ ჟორგი კიკნაძე იყო. ყველას ბუფონს დაემთ ხო ესე მიყურებით. იტალიის ნაკრებთან გატანილი გოლები დაემთ. ბუფონს. არა, იტალიის აუკედა იქ. ბუფონის. აუკედა. ხო, აი მაგდროს ესეთ სიტუაცია იყო, რომ მაგდროს შემადგენლობაში მე არ მოვისაზრებოდი, იმიტომ რომ გამომდინარე იყო, რომ ალეკო ამისულაშვილს უნდა ეთამაშა. და ზუსტად წინა დღეს მიიღო ტრავმა, აი თამაშის წინა ვარჯიშზე მიიღო და როგორ მახსოვს, დილის 11 საათი იყო. და ის ფიქრობდი რავი მეთქი რავი მომიწევს არ მომიწევს და რაღაც მახსოვს ქალაქში ვიყავის და ჩემი მამაო არის ერთი ალექსი ადამაშვილი არის ესეთი ქავშეთის მამაოა და ის შევხვდა ქუჩაში და მან მეთქი რავი მამა შეიძლება არც ვითამაშო მეთქი რა ეხა არ ვიცი მეთქი და ხარზე დამარტო ხელი მეთქი რა გეშინა ყველა უფრო მეტიც იქნებაო რა და ხო და ამ დროს ის სამს დავბრუნდით უკვე ბაზაზე დილა გათენდა 11 საათზე და ამებარა რა მწნელმა ტოპ მიულერმა რომ გიორგიო მარცხენა მცველად უნდა გათამაშო, თუ გითამაშიაო რა და თამაშის მიმართლე გითხრათ, მარცხენა მცველი არაზოს ძალიან რთულია, იმიტომ რომ მე მარჯვენა ცენტრალური მცველი ვიყავი და მარჯვენა მცველსაც თამაშობ ხოლმე. ხეხა იტალიის ნაკრებთან სადაც გიდა დამაკარში არ დამაყენ, ოღონდ სადაც გიდა და ვითამაშები. და მაშინ მოხდა რომ მარცხენა მცველად მომიწია თამაში და ნუ რა თქმა უნდა, ეხლა კამორანეზი და ზამბროტა იყო ფლანგზე, სადაც გვიდევნენ, მე და დათო კვირკველიას მოგვიწია მაგ ფლანგზე თამაში და
ასე სხვადასხვაშიც კარგად თამაშობდით და 25 წუთი იყო კუთხური იყო და ამ დროს მეორე ფლანგიდან გაიტანე ხო კუთხური იყო და იქ ჩავედი რა ეხა კუთხური ჩავედი და დაღლილები ვართ 25 წუთია წარმოვიდა როგორ შეტევა და ის კუთხური რომ გათამაშდა თუ გასოთ შეტევა წამოვიდა ზევით მე აშვეთამა იყო ბურთი იქ მოატყო და უკა ვეღარ დაბრუნდი მართლა მეთქი ეხა იქიდან რა დაბრუნდება იქ მეთქი ფლანგზე და დობია დავრჩე მეთქი და შეტევა გაგრძელდა რომ დავრჩი და სხვადასხვაშიც ის გოლიც ძალიან ლამაზი გამოვიდა ძალიან კარგი გამოვიდა და ძალიან მაგარი ისეთი ფეხით მარჯვენა ხარ და ცაცი იდგაიტანე ცაცი იდგაიტა იქ მახსოვს ნესტა და კანავაროს ასეს შუაში გაზრა და ტური საუკეთესო და ტური საუკეთესო დასახელდა მე მთლიანად იმ თამაში და ნუ რა თქმა უნდა დიდი სიხარული იყო და ნუ ნაკრებში გოლი ყოველთვის დიდი სიხარულია ნებისმიერ ნაკრებთან ნებისმიერ იმასთან და ნუ რა თქმა უნდა ხა მწველი ხარ და ძნელია როცა მწველი ხარ გოლების რაოდენობა დაგიგროვდეს და მამაო რაომე რა ნუ ხო ხედავ ესე ისურვა უფალმაო და ესე მოხდაო და ნამდვილად არის რაღაცები ხდება ისეთი რაც მართლა რთული არის ფეხით მარცხენათი შეიძლება 10-დან 10 დავარტყა და ვერც გავარტყა კარეს მაგრამ იმ დროს ზუსტად ესე მოხდა და ესე გაკეთდა ზოგადად აი ესეთი გოლების შემდეგ რო ხა გამორჩეული გოლების შემდეგ ფეხბურთელის ფეხბურთთან დამოკიდებულებაც იცვლება თვითონ ფეხბურთელის ცნობიერებაც იცვლება და შენში რა შეიცვალა ამ თამაშს ამ გოლის მერე იცით რა არის ყოველთვის რა თქმა უნდა მიდის იმაზე ლაპარაკი რომ აი ეს გოლი შენ ცხოვრებაში რაღაცა ისტორიულად დარჩა და საფეხბურთო სამყაროს დაამახსოვრდა კი რა თქმა უნდა ეს საფეხბურთო სამყაროს დაამახსოვრდა ჩემთვისაც ბევრი რამ შეიცვალა მაგრამ ჩემი კარიერა რო ავიღოთ დინამო თბილისში დამოუკიდებლობის მერე მე მგონი ყველაზე მეტი თამაში მაქვს დღესაც ნათამაშები 197 მატჩი მაქვს ჩატარებული UEFA-ზე თუ გასვოთ იყო ესეთი თამაში სადაც ორი გოლი გავიტანე 4-1 მოვიგეთ და 55 და 59 TVM-ის რაღაც გუნდა 5-1 მოვიგეთ ეს თამაში მაშინთვის ესეთიც რაღაცები იყო მიღწევები სადაც აი ესენგეს ჩემპიონატი მოვიგეთ სადაც კაპიტანი ვიყავი და უდიდესი წარმატება იყო ჩვენი კლუბისთვის ეგაც უნდა გავიხსენოთ ერთად ხო UEFA-ზე გასვლაც რამხელა ის ხო და ნუ რა თქმა უნდა ეს გოლი ისტორიაში დარჩა და ისტორიულია, ეხლა ვინც ხვდება, ყველა ამას მახსენებს, რომ აი ეს რა კარგი გოლი იყო, მე აქ სტადიონზე ვიყავი, აი ამას უყურეს, კარგი იყო ეს და ეს იცნობენ ამ გოლით უფრო უცნობადი გახსნა. უცნობადი ფეხბურთელი გახდა. სხვათაშორის მაგ თამაშზე ვიჯაქე ტრიბუნას ბოდეში გაწყვეტინა და ვიჯაქე აი საიდანაც დაარტყი ზუსტად ემეს გასული, ოღონ ტაბლოს ქვევით აქეთ მხარეს რა. გრინა კარგად გამოჩნდებოდა. რომ მოიქნე ეს ფეხი და მეთქი საწავა ეს ბურთი მეთქი მოტრიალდა ეს ბურთი რაღაცა ძალიან მაგარი გოლი რა თან იმ ადგილიდან ჩანდა ეგ ასაკუთრებით ალბათ მე ბურთი თვითონ ეძებს იმ მომენტს თავარია რომ კარში თუ არ დარტყი გოლი არ გავადა დავარტყი რა ეხლა არ მომიგერიებია მართლა დავარტყი ის მომენტი ზუსტად შენაირი გოლი გაქონდა ხიზანიშვილს ბოლოს ძენს მოხდა იმანაც მარცხენათი დავარტყა ის გოლი რო გასულიყო არ ვიცი კანკავა რო არ გაეგდოთ მაგ თამაშზე ჩვენ მეორე ტაიმი დავიწყეთ თუ არ თუ გასულთ კანკავას ეგრევე მეორე ფეთილი და წითელი მიიღო და გაიგეს და ეგრევე უკვე ეხლა 10 კაციანს თორანეზე მისკნა მე გოლი პირლონ გააფლამა პირლონ გოლი მერე იმიტომ რომ ძალიან მაგრა ითამაშა საერთოდ ეგ თამაში. სხვადასხვა იტალიის ნაკრებთან ჩვენ ნაკრებს ყოველთვის კარგი თამაში აქვს ჩატარებული, ამის აღნიშნვა შეიძლება, რომ რა თაობაც ვიყავით, ყველა მაგრა ვეთამაშებოდით რა, აი რომელი რო ავიღოთ. მაგრამ ნუ აქ როგორ აიცე მე მგონი იტალია თვითონ ისეთი გუნდია, რომ გათამაშებს. ხო, ხო, გათამაშებს. მახჩობელო. გიორგი, ესე დესეთეს თასი გავიხსენოთ რა, ერთი საკლუბო ტიტული გვაქვს საერთოდ სადმე იმაში? ამოუკიდებლობის ნაკრებს საერთაშორისო არა. საერთაშორისო არა. ხო, არ გვაქვს. ნუ ალბათ ვიტყვი რომ დესეთეს თასის მოგება არისო ადვილი, მით უმეტეს იგივე აუ მაგარი ჩემპიონთა ლიგა იყო ჩავთვალოთ საბჭოთა კავშირის რა ძველი გუნდებიდან შეკრებილი ყველა ჩემპიონი იკრიბებოდა ყველა ქვეყნის ჩემპიონი ძალიან რა და მანდ ჩვენც მართლა დიდ წარმატებას მივახციეთ რომ ჩემპიონები გავხდით მართლა ძალიან მაგარ ფეხბურთს თამაშობდით მაგარი ლაღი ფეხბურთი ყველა ვიცი აი ისე უგებდით გუნდებს ოთი შანსი არ ყოჩ ერესილი არ გამიტანო ხა რა გურდული ხო რა დათოფირკველია ანჩაბაძე რეცაკეთები რა ვიცი აი ისეთი თაობა იყო იქ მელქაძე ისეთი ზამენები იყო და შეცვლებზე ისეთი ხალხი ისდა რომ ელქაძე ყავდა წინ ალექსიძე იყო ბობოხიძე იყო იაშვილი სანდრო გახსოვთ არა ძალიან ისეთი წერეთელი ყავდა იქ ხიზანა იყო აი უძიესი ძალიან მაგარი თაობა შეიკრიბა რომელიც
მართლა კარ წარმატებას მივაღწიეთ და ახალგაზრდა ფეხბურთელები იმის მერე მოხდა აი ჩვენი მაგალითად იმ ჯგუფურ ეტაპზეც გასვლა უკვე იმიტომ რომ ბირთვი რაღაცა შეკრებილი ყავით ახალგაზრდები შევიდეთ და ეგ გუნდი შევედით მეგრე და მე ნუ მაგის მერე ყო დაიშალა ჩვენი გუნდი და წავიდა და ალბათ ტიტული არის იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი უდიდესი ტიტულია კლუბისთვის რომელსაც აქვს და ხო ნუ ბოლო პერიოდში არ მოუგე საერთაშორისო ერთი ნაკრებ ამოიგო მალტაზე 98 წელს მალტის ტურნირი და დამთავრდა გიორგი აი ზუსტად მაგ პერიოდში ხა გამახსენდა 2004-ში ძალიან დინამო მაშინ ძალიან ფავორიტი იყო საქართველოს ჩემპიონატში და ну боло турებში რაღაცა 5 ტური იყო დარჩენილი ფაქტიურად ვიტ ჯორჯია გახდა მაშინ ჩემპიონი და აი მან რა მოხდა რაღაც აირია გუნდი შუშაკიც გაუშვეს და მან მოხდა ესეთი რაღაცა რომ ჩვენ მე მგონი 5 თუ 6 და რა 8 ქული წინ ვიყავით ძალიან გულით ვიყავით ვიტ ჯორჯიაზე წინ მე მან მოხდა ესეთი რაღაცა რომ ანუ ივო შუშაკი წავიდა და გია გეგუჩაძე მოვიდა მე რაღაც ახალგაზრდა ფეხბურთელების შერწყმა მოხდა და ახალი გუნდივით ჩამოვყალიბდით აი როგორი სიტუაცია შეექმნა იცი რომ გუნდი იქ დირექტორატის შეიცვალა დირექტორატის შეიცვალა ბევრი ფეხბურთელი მაშინ ბევრი წავიდა ჩვენი გუნდი და ბევრი ახალ თემსაძე გამოჩნდა მაშინ მე ჩამოვიდა უკვე კანკავა იყო იქ დვალი მოვიდა ვიღაცები ჩევივსეთ ახალგაზრდები სადაც უკვე ჩვენ თითქმის ახალი გუნდი ვიყავით და ამან იმოქმედა სანამ ჩვენ კიდე ცოტა შევერწყვეთ აი ახალგაზრდები ცოტა გამოსტილი ფეხბურთელები დავლაგდით ცოტა შედეგზე იმოქმედა, მაგრამ მე მივიღეთ ის, რომ ეს შედეგი გადავიტანეთ ჯგუფურ მოხვედრაზე და კი, ჩემპიონობა დაიკარგა მაგ დროს, მაგრამ უდიდესი წარმატება მიაღწია კლუბმა აიაქედან მოხვედრაში. გონი კარგიც მოხდა, რომ დაიკარგა, რომ უეფაზე. ხო, უეფა-დან უფრო თითქოს რაღაცა ეტაპი გავა ჩემპიონთა ლიგიდან, ალბათ უფრო გაგვიძნელდებოდა, ზართ, მაშინ არ იყო რომ ჩემპიონთა ლიგა გამოვარდებოდი და თქვა. ეგ დღემდე სალაპარაკო გვაქვს რა, ეს არა. კი, ეგ არის რა. კაპიტნად ვინ დაგნიშნა? აი დინამოში უმეტესობა წლები, ნუ კაპიტანი იყო. მან მოხდა ესეთი რაღაცა, რომ დესაც 90-მე 96-დან დინამოში ვიყავი, მე რაღაცა თაობები იცვლებოდა და აღმოჩნდა რომ გუნდში სოსო გრიშიკაშვილი იყო გუნდის კაპიტანი, ჯერ დიდავა იყო, მე სოსო გრიშიკაშვილი იყო და ნუ გრიშიკაშვილო წავიდა, დამიტოვა მე კაპიტნობა. ვიმსახურებდი, ალბათ გამომდინარე კაპიტნობა ხდება ჯერ იქიდან რომ კლუბის აღზრდილი ვიყავი, უკვე ძალიან დიდი ხანი იქ ვიყავი. გუნდი იცვლებოდა, ბევრი შეთავაზება მოდიოდა და პოზიციაც არის რაღაცა ადგილი, რომელიც გაძლევდა იმის საშუალებას, რომ მარტო კაპიტნობა იმას არნიშნავს, რომ თქვათ ფეხბურთელობა, ალბათ პიროვნებაზეც არის დამოკიდებული, როგორი პიროვნება ხარ, როგორ შეგილია შენ გუნდის მართვა, უფროსობასთან მართვა, კლუბთან მართვა და ალბათ დისციპლინირებულადაც გამორჩეული უნდა იყოს და მე ვიყავი დისციპლინირებული ფეხბურთელი ძალიან საფეხბურთოთ ფეხბურთი ცხოვრობდი და მაგალითი უნდა ყოფილიყო ბევრი ახალგაზრდისთვის გუნდის კაპიტნობა არნიშნავს იმას რომ მარტო კაპიტანი ხარ ლეგენდები იყვნენ დინამოში კაპიტნები და ეს უნდა გრძელდებოდეს და იყო მე ვიყავი დიდი ხანი რა თქმა უნდა 3 წელი თუ ამის თითქმის სანამ წავიდოდი ბოლო რამდენი წელი ვითამაშე გუნდი მებარა და ასე გრძელდებოდა და ამით მაგალითი იყო ყველასთვის რომ ეს კაპიტნობა არ არის მარტო სიტყვაზე ლენტის გაკეთება და მინდორზე გასვლა და რაღაც საშთან ურთიერთობა ეს არის გასახდელში ეს არის მინდორზე ეს არის ვარჯიშის მოქცევა ეს არის მაგალითი ეს არის არის დღე როდესაც ვარჯიში არ მისდის და შენ ახალგაზრდას მაგალითად ვერ ადრე მიდიხარ ადრე რჩები ყველაზე გვიან მიდიხარ და ის ფიქრობს რომ ნუ ეს ფეხბურთელი ოდესაც ამხელა მაგალითად ვერ ახალგაზრდას იგივე უნდა გაიმეოროს რომ ის გაიზარდოს იმიტომ რომ ახალგაზრდა ფეხბურთელი უნდა გაიზარდოს იმ გამოძილი ფეხბურთელის განამარტო თამაშით ის ქცევა ამთავა იქ თქვენ 12 საათზე რო შეკრება მაგალითად ვიძახი და რომ მოდის 12-ის ნახევარზე ახალგაზრდა ფეხბურთელი და შენ რო უკვე თქვა ტრენაჟორის დარბაზში ხედავს რომ უკვე შენ თავზე მუშაობ ის რო წავა და იმას და მანქანაში ჩაჯდება და შენ რო ხედავ რომ კიდე მინდოზე რჩები და კიდე რაღაცა შენ თავზე მუშაობ ის უკვე მეორე დღეს მიხვდება რომ როგორ ეს გუნდის კაპიტანი ამხელა გამოსტილება ის მინდოზე რჩება საქმე საკეთოს მე ადრე მივდივარ უკვე მაგალითი მიეცი შენ იმას რომ მან უფრო მეტი უნდა იმუშაოს თავის თავს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესე კეთდება და ეს არის კარგი. ასე თვისებები რო ქონდა, ამიტომაც გაგიიოლდა ხო ავსტრიაში თამაში მე და მე ერთი იყო რო პირველად. მე 3 წელი იყავი ახლა. ხო, ჩვენ როცა მე რო წავედი აქედან პირველი ალანიაში წავედით, როგორც ხდებოდა მაშინ ჩვენ ვლადიკავკაზი. ცოტა ხნით იყავით თქოთ. ნუ მან მე არეულობა მოხდა ვლადიკავკაზში, საერთოდ დაიშალა კლუბი და ჩვენ თავისუფალი აგენტები გავხდით რო იყვიან და მოგვიწია ჩერნამორეთში წასვლა, სადაც
Odessașit, Didi Hani, Arui, Kavit, Celica, Divi, Kavit, Tinto Sanctiani, contractele, Kodama, Ercil, Zanvalu, Bașim, Grebe, Me, Kavit, Ideș, Eleba, Ito, Zaza, Pina, Seviga, Daiha, Desta, Mohti, Sturmi, Sada, Sturmi, Incel, Sota, Nortul, Domare, Bași, Oda, Pegu, Teleps, Ahlidan, Iskrivna, Klubis, Gardzele, Basta, Skota, Šori, Ševdzeli, Ta, Nu, Sami, Olči, Koltu, Istria, Lebdit, Šedegeps, Virebdit, Čamo, Kalev, Daisero, David, Mugiri, Kopirueli, Sturmi, Imi, Smere, Mohti, Me, Mere iqo Kandelaki da ekhla ise tsavida tendencia ro kartveli su unda iqos, imito ro titkos am klubistvis kartveli femurtelis qopna ragatsa zarmateba aris da Kopkhadzeci zalyan kargi aris ro es chamoqalda ro imito vitqvi ro khodakino Mujirs Frankofonda iqo Mujirs var daetovebina kargi saheli tvat mere ch mer var dametovebina Kandelaks var daetovebina Ipopkhadzes ar daetovebina dges kiteishvili ramkhela imase chven davtovet sahelis ro kartveli femurteli am clubșii coltici și cosmo tronati. Dar ce rol de sa tot scoate tamașop, dar arăt clubșii care magal te adres Napoli. Mă picro, nu cartul pe burtes, ahlo mama vorci care vii hilo. Tim tu da cu tu ara da tova, sahelin, sadat cartueli, pe burteli, are discipline bulda, are pe burte mi martul. Am asta am nici nu lovani, adresul tău e cine stăm așa, cartul pe burtele bine, tot chonat sariro, mati seti sahelin, da tova, nu ce ai cartul pe burtele bine, mod chonat. Arda tova, nu disciplină pe burtele sahelin, arda tova, ni seti sahelin, bine, sadat cartul iar da tova, bine, ici rai cartul imi ova da gunsa. Arda da are, e gat. Are, e imi tova la paracovro, e Seti șem tu ai biru, cartueli gunci arșele, ba cartueli gunzure, sau ori cartueli sertot so, da ingreva clubi. Sami cartueli, da. Ami tu este tendiția una da ingres. Igi vei tu a da uita și ulița prangeci. Ho, cu e ragața, ik mi caută zem da imat, mi hela sa hel și cu so dres, mi-e vizia hero cartueli pe burtele bze, kide upro gaiz de ba mutron. Da, kide upro meti profesionalism, una ce am o calibre, ce ne pe burtele, dar o sa da cahual. I gagzel de scoape, i sartu maru, ak pe burtele cartueli, mi-e urita agaricos, da. Ise gagete, cakme da ise una gagete, s-o sumo tona de ios. Ne ce mi-a dat din alizare, ne se picro suic neba cartueli, era kite și ulic, albat, cawan, da, am talut, kite ești cartuel ze, knebat, mot honem doro, ratom gat se ic ne este indicia, ramdenic el imod, scoi ca mugiri, romenic lidan, romenic lidan, oretas și dioxidan, mohole buli su cartueli, ai orte sos de sam, nu am nesur cartueli aris. Isi ar copila. Rasva curde, ar copila, ai vin mei seț, ai rogorvam, pe hai cu arat, că de de da uita și le snaieri chiar ai zog ce rehla este Didi imit sivi tarța sula nim șturm și da da i șturmi mai incendo va im peh urtels da ho e ha vici trogo era ca Austria campionati tu în vici tu ha nu Salzburgi are ragața ცოტა სხვა განზომილი მაგრამ დანარჩენი გუნდები იქ ხან რაპიდი არის ძლიერი ხან ავსტრია ვენა არის ხან ნუ შტურმი ყოველთვის სამი ორში ტრიალებს და შტურმს ყოველთვის ავსტავ დღეს ახლა თასი მოიგო და Kitei și Lisa Certi titulii, da, eu cu Arat Helia Staner, da, Trois, cu Ernest Champion, da, am atasi moigo, da, ce barou, cu ce pe burtele, cu titulii, pe burtele, cu colebia, la Sana Crebo Doneze, Romel, cu ideu promagal Doneze, cu Neva, cu ideu promagal Doneze, cu Neva. Și Miti, în Scrovaru, ai cartul, s-a dat și de la ce tam așa, așa, uzlia, da, e să moți să strigă bule, mașina, Austria, ze. Hoi, Fikro, Alba Terti, Zalian, Sota, Dro, Risamțeli, da, Alba Cueni, cartule, ძალიან კიდე ბევრი იქნებიან მაღალ დონის კლუბებში და უფრო მეტი განვითარება იქნება და კიდე კიდე წინ და წინ წავა. გიორგი საბერძნეთში და ერთი ცოტა მივეწყებულ გოლზე თქვათ ძალიან მაგარი გოლი მაგარ გუნდთან გაიტანა ოლიმპიაკოსთან გოლი. Magari Olimpiacosi iqo dgevandelevi tariqo da gaixseni aba ek periodi vinan. Kho nu mashin akhali chasuli iqavi saberznetshi da svatashos Avstriis mere ro chavedi saberznetshi sva sva spetsifika damkhda zalyan rtuli chempionati imto ro Olimpiakosi Panathinaikosi PAOK-i AEK-i Arisi ai iseti 5 gundi su iqo 16 gundi ani 3 gundi pirdapir vardeboda udidesi bzolebi midioda da no aiqo Olimpiakosi mashin tamashoda Bravo Melbergi Dudu Mitropulo nakrebis pegurte ai za magari gundi. Da, mă gândeam, ho, როგორც ყოველთვის, nu ცველი კუთხურზე იყო ჩაწოდება, ჩავედი და რაღაცა ესეთი თითქოს მაგრატელასავი დაწოლილი, ძალიან ლამაზი გოლი გამოვიდა, 1-0-ს ვიგებდით და 86-ე წუთამდე 1-1 იყო ჩვენმა ფეხბურთელმა, მათ ძელს გაარტყა, მაგარი თამაში იყო და 2-1 წავაგეთ, მაშინ დუდუმ გაგვიტანა ძალიან მაგარ რაღაცა გვერდულად 2-1 წავაგეთ. და ეგეც ნუ რა თქმა უნდა, ეხა ახალი ჩასული ფეხბურთელისთვის გოლი თან ესე ძლიერ გუნდთან ჩემთვისაც კარგი იყო და ესეც არის რომ უფრო მეტ შემართებას გაძლევს ამ ჩემპიონატში რომ ესე მოხდა. Ნუ ეს გუნდი დღეს მე მგონი აღარ არსებობს ერგოტელის საერთოდ დაიშალა, იმიტომ რომ რაც პრობლემები იყო, იქ პრეზიდენტი გარდაიცვალა, მერე შეიცვალა და
Mașin calibrebuda, da, s-a mod cargundat ce am calibrat, da, piruelit celit sota, era magram, e o rețel su coie, se urci, mă hoedris, da, u faze, sucota da, guagdaro, im hute urci, ca usul, ca vit, s-a dat, s-a dat, eurosac, zuristul, s-a zolit. Gheorghe, e te podeșvehte, ai, și am tuice, e sviar. Avața, piruelit, mers calibrit. Pivel mercal și roacira. Puti, ishoara. Dodo abași ziaris. Pivel mercal. Turkeptan mogebis. Turkeptit mogebtan. Plajze romaldes. Cioha haluhit. Ies mi-o atrial. Te hvarum acuragan macargat. Da, inahus. Da, gepard. Ies are sagatul sau ca spre urtele sa hali prize. Romaliț, sarbieles megobar, tradițional megobar, lider betan, RKC-i, na, exclusivuri prizea, ehlahan oridlis în damzat, da, da. Amas gadaucam, sezonis bolos, sakartvelos, sau gata spelgurtelc. Zalian, argi, da, ime dimas, ro, kartveli ikne. Ici, ho, gamu, kitfas, vatare, sarbieles, tradițiuli. Pinga imarciu, șednias. Nu e ca să cartelul să aibă toți pehburtele, să atacăm unul, să imităm toți amete upirate sobaut. Cioi tânări să vinți supra medgol. Tu să așa ne garem noi. Vinți medgol zgaiț, n-aș jertvi tu iro sezonul, jert echla daiț co, mea oret zre echla daiț co. Ara, ara, ara. Zoga da cartel pe u. Iți leva sezonul. Nu rătma unul echla, u cu ești nobil. Arat cheli da echla u alternativ u am să kit chinut. Acum u de neliar u echla. Vigat sam gauțios. Plian atrame concurenția. SBC îmi s-a xurat. Eu am neit cuasro, n-am dulat. Am pris îmi s-a xurat. Am client să cartolos maștabit tres. Sameul de unde? Sameul suat gând xul. Nu albaț meure ce mi-a dat mica udat de suna șevi guanot. Raspi crot. Tu cu ei mi-ai dat. Îmi doru am bici. Auzi ca uzda am de ni golis gat. Dar arat sal la liga și os cargi bici iaris. Da, anul acesta tulia este. Tot zâlia mea urică arghipe gutele, ce am avut galim da, am bolodros, romitans, cei le baro, itmasro, kit de vari la acest moment, și s-a dat să-i sana, care bo donoze, kit de tamașev și gamuște baro, slis bolos, mai în smis, cei le baro, nu cu arat helia, o alternativă au tocat, da, isori pe gutele, e knebat, pe urce knebat pretenția, s-a mai ucim o hedris. Hai, gamuket, hoa, șua, imașe, șua, gzașe, așa, da. Tuatic, locoșul, romen, seria, și are, și el va țarma te bar, aux magram, seria asta, mă, și o să-i zbici istoriul lat mondial, cu seria și muhedra. Ai, zusta te mai interesează, da, hai, sueli, e hlai, ca și armii, ca și toasac și magram, nu, e hlai, upe, mai înțeles, uzate cu smeiți lisaris. S-a dat ramdeni metalis, metmark, nasger, mai înțeles. Tamașul ăsta, roțat, au, ai, am de hoar și ei că neba, n-a crepsi, a dat statul și. Erti problema, mi-a dat să-ți redau dres, dat mecanis factorii, titnis, mama, da, șulia, halgaz, da, da, țalia, magari, megare, modesta, chidei, izdebia, na, halgaz, debi. Aris o tau dasmis factorii, titmis, argatarim, tori care, ce au cuetat, ze cu arat, heli, etmi, cautat, ze gamuci, ta, x, z, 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 Problema, ma gram picro ro, locio șuili, hoci o lava rom, sa ce uzlia, i duali șuili, i harian, pe butelim, sa ce uzlia ro, ragața etap, ze, ce u absote setap. Șua și scanca asta slișene, cota, titkos, ragața, vedzet, adgils, mișele baru, egadgilis, kide cargat, ca mocinos, da, picro ro, gamuș te bine, pe butelim, da, arani, sami s problema, mi dorim, mi-e tuiro, tauba, kide, da, kide, uprometi, camua, da, kide, medic, argi pe butelim, kneba, aeronul, na grebistuis. Am taură, ce am gol. Iorghe, madloba dire, s-a interesat sau obrez. Madloba s-a interesat. Ai ertit ce mi-a autografii da uitove. Ibat. Ce ești să apare în sarbieli, rodesat centros, mașinari cu am de în internet, am de în sașoale, ba da, gazeti ruar cu epidea, nu ți-ar mod gani. Asta și ori să... Cui hoarda am gazeti. Și în tan armă, s-o s-o desmeru, problema copilului cu să-n interviu, zeian. Presa asta... Presa s-a pasat de cum. Presa a ucis data s-a pasat de lemn. Dar ok, multe presi care se tânără odgenelii. Dar ok, unde iti odese? Sim macure belmat, sim gurșemat giuremat. Ro individuală tracteba. Rogoraris a ucis lebelia. Presi care se tres permuti da presa zan unde iti coșcuela da.
მე ყოველთვის ვიძახი, რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა წაგებული ანგარიში იყოს, რაც არ უნდა იყოს, შენ პრესას უნდა გააცნო ყველაფერი, უნდა ილაპარაკო ყველაფერი თავისუფლად, უნდა იცოდეს იმაყურებელმაც, მაგალითად წააგო ჩვენმა ნაკრებმა რაღაც თამაში და სულ გაიტერსეს სანიოლისგან, ამ შემთხვევაში რა ხდება, რატო ის? Არა, უნდა იყოს თამამად ლაპარაკი რა, რა პრობლემებია, რა დგას, რა შეიძლება გამითარდეს, იმიტომ რომ ხალხი უყურებს როგორც მაყურებლის თვალით, მაგრამ შიგნიდან პროფესიონალიზმის ლაპარაკით შეიძლება ბევრი აზრი შეიცვალოს და სხვანაირად დალაგდეს. Dedim adlı bakıyor. Tukayt sasebe, tarmat ebebi de. Evet. Arkit.